მაინც ძალიან ნერვიულობ პირდაპირ ეთერის. ახალი ამბები რო იწყებ, ეს მოის ფონი ახალი ამბების როგორ არის ცოტა მარჟინალია. გამარჯობა მეგობრებო, ყველას მოგესალმებით. ჩვენი ვებინარი დაიწყება ზუსტად 3 წუთში. ძალიან გთხოვთ, არ გახვიდეთ და შემოგვიერთდით. მოდი სანამ ვებინარი დაიწყება, კიდევ ერთხელ ყველას შევახსენებ, რომ დღევანდელი ვებინარის თემაა თუ როგორ ავირჩიოთ საუკეთესო პლატფორმა ონლაინ ვაჭრობისათვის. და ჩვენი მოწვეული სპიკერები ისაუბრებენ პლატფორმებზე, ონლაინ ვაჭრობის პლატფორმებზე. და მოდით სანამ დავიწყებთ, კიდევ ერთხელ ყველას შევახსენებ, რომ ჩვენი ასოციაცია, ანუ e-commerce ასოციაცია საქართველოს არის წევრობაზე დაფუძნებული ორგანიზაცია და ორგანიზაციის წევრად გახდომა შეუძლია სექტორში მოღვაწე ნებისმიერ როგორც ფიზიკურ, ისევე იურიდიულ პირს. და თუ დაინტერესებით იმით, რომ გახდეთ წევრი, შესაძლებელია საწევრო ფორმის შევსებით და საწევრო ფორმა მოსაწვევებს აქვს მიღმული და ასევე განთავსებულია ჩვენს ვებგვერდზე. მაგრამ თუ კი ამ შემთხვევაშიც რაღაც ტექნიკური ხარვეცის გამო ვერ მოვახერხებთ, შეგიძლიათ მოგწოროთ ონლაინ და ჩვენ აუცილებლად გიპასუხებთ და შევეცდებით, რომ რაც შეიძლება მალე გაგაწევრიანოთ. ჩვენი ვებინარი დაიწყება 2 წუთში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი ეს არის უკვე მეოთხე ვებინარი, რომელსაც e-commerce ასოციაცია საქართველოს ატარებს USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის ფარგლებში. ძალიან დიდი მადლობა USAID-ს, ძალიან დიდი მადლობა TBC ბანკს სანადგომისთვის. და კიდევ ერთხელ მაშინ თემას ვიტყვი, რომ ეს არის როგორ ავირჩიოთ საუკეთესო პლატფორმა ონლაინ ვაჭრობისათვის. და ჩვენი ვებინარი უკვე დაიწყება 1 წუთში. ბოდი შევძელით Facebook-ზე დაშიარება. ვერა სამწუხარ. ჩემი ხმა ისმის? მეგობრებო, კოლეგებო. ისმის. გამარჯობათ. გამარჯობა, მოგესალმებით. ისმის, მაგრამ არ ვჩანვარ, რაღაც ეგეთი თემაა. მეგობრებო, გავიდა 3 წუთის და მოდით ნამდვილად დავიწყოთ ჩვენი ვებინარი. თუ რამე ტექნიკური პრობლემა გვაქვს იქამდე მარიამთან შევძლებთ ამ ყველაფრის გარკვევას, მონაწილეების და მოხსენებლების საყურადღებოდ. იქამდე მოდი გამოვაცხადოთ გახსნილად უკვე ჩვენი მეოთხე ვებინარი და დავიწყებთ მე ამ ვებინარის წარდგენას. ჩვენი ესეთი დღევანდელი თემაა, როგორ ავირჩიოთ საუკეთესო პლატფორმა ონლაინ ვაჭრობისათვის. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა ყველას გადაგიხადოთ, როგორც მომხსენებლებს, ასევე ჩვენს წევრებს და მსმენელებს აღნიშნულ ვებინარში მონაწილეობისთვის. და ეს არის ვებინარების სერია, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომელიც USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის და ელექტრონული კომერციის ასოციაცია საქართველოს ერთობლივი ინიციატივაა და პროექტი მიზნად ისახავს მოკლევადიან პერსპექტივაში ქართულ ბიზნესს დაეხმაროს კორონავირუსის და მისი თანამდებობი რეგულაციების შედეგად შექმნილ გარემოებებთან ადაპტირებაში და გრძელვადიან პერსპექტივაში ხელი შეუწყოს ელექტრონული კომერციის სექტორის კონსოლიდაციას და გაწიერებას. ესე იგი, პროექტის ფარგლებში, როგორც უკვე აღვნიშნე, მაგრამ გავიმეორებ, რომ დაგექმნილი იყო 3 ვებინარის ჩატარება, თუმცა მაღალი მოთხოვნის გამო გადავწყვეტეთ ჯამში 5 ვებინარი ჩაგვეტარებინა, რაც ნამდვილად ძალიან სასიამოვნოა და აი უკვე ჩვენს მეოთხე ვებინარზე ვართ. ესე იგი, ვებინარის მასპინძელი და ორგანიზატორია ელექტრონული კომერციის ასოციაცია საქართველოს და განსაკუთრებული მადლობა კიდევ ერთხელ USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის მხარდაჭერისთვის და ასევე TBC ბანკს თანამშრომლობისა და პლატფორმაზე მასპინძლობისთვის. მოდით კიდევ ერთხელ გაგასნობთ ჩემთვის, მე ვარ ნინო ფრუიძე, ვარ საერთაშორისო სამართლის სპეციალისტი, ვარ e-commerce ასოციაცია საქართველოს თანადამფუძნებელი ასევე. ეხლა ვებინარის პროგრამის წარდგენა რო გავაკეთოთ, ესე იგი ვებინარის ხანგრძლივობა როგორც ყოველ ვებინარზე დღესაც იქნება დაახლოებით საათი-ნახევარი. ვებინარის პირველი ნახევარი დაახლოებით 10-15 წუთი დაეთმობა მოწვეული სპიკერების დიმიტრი გალიამოვის და ოსკარ ტუნისის პრეზენტაციას თემაზე პლატფორმა მაჯენტოზე. პრეზენტაცია იქნება ინგლისურ ენაზე და ბოლო 5 წუთი მოწვეული სპიკერები უპასუხებენ თქვენს მიერ დასმულ შეკითხვებს. და აღნიშნული შეკითხვების
დასმა ყველა დაინტერესებულ პირს შეუძლია Zoom-ის ჩატის მეშვეობით, ანუ მოგწერთ Zoom-ის ჩატში და ჩვენ შევეცდებით, რომ ყველა კითხვაზე გიპასუხოთ. აქვე დავძენ, რომ თუ რომელიმე კითხვაზე პასუხი ვერ მოვასწარით დროის სიმცირის გამო, ჩვენ აუცილებლად ამ კითხვებზე შევეცდებით და უცბად გიპასუხებთ უკვე შემდგომ Facebook-ის მეშვეობით. ესე იგი, ვებინარის მეორე ნაწილი, მეორე პანელი უკვე დაეთმობა 3 ადგილობრივი პროფესიონალის მონაწილეობით მოხსენებას. შესაბამისად, პანელის პირველი ნაწილი, რო ვთქვათ, იქნება ინგლისურ ენაზე და მეორე ნახევარი კი უკვე იქნება ქართულ ენაზე. ვებინარის ვიდეო ჩანაწერს აუცილებლად დაედება ქართული სუბტიტრები, რომ ყოველთვის იყოს გასაგები და ეს ხელმისაწვდომი და აღნიშნული ვიდეო უკვე დაიდება და განთავსდება ჩვენს Facebook გვერდზე. ესე იგი, დღევანდელი ჩვენი პანელი ეხება თემას ელექტრონული კომერციის პლატფორმები და პლატფორმების პრეზენტაციის თანმიმდევრობა მიმდინარეობს თქვათ რთულიდან შედარებით უფრო მარტივად დასაწყობი და გასამართი პლატფორმებით. ვებინარის მესამე ნაწილი არის უკვე Q&A, ანუ კითხვა-პასუხის რეჟიმი და ვებინარის ბოლო დრო, ანუ ეს დაახლოებით ნახევარი საათი არის გამოყოფილი დაინტერესებული პირებისათვის სერვისების ონლაინ ბოდიშ პლატფორმებთან დაკავშირებული არსებული შეკითხვებისთვის, რომელიც ასევე Zoom-ის ჩატის საშუალებით უნდა გამოგვიგზავნოთ. ახლა რომ გადავიდეთ მომხსენებლების გაცნობაზე, ესე იგი დიმიტრი გალიანოვი და ოსკარ ტუნსი, რომელიც არიან Developers Alliance-დან, ეს არის კომპანია, რომელიც არის საერთაშორისო კომპანია, თუმცა დაფუძნებულია თბილისში და კომპანია არის სპეციალიზირებული მაგენტოს განვითარებასა და ხელშეწყობაზე. და ისინი მოკლედ როგორც უკვე აღვნიშნეთ, ისაუბრებენ პლატფორმა მაგენტოზე. შემდეგ უკვე ქართულ ადგილობრივ პროფესიონალებზე რო გადავიდეთ, მოხსენებელი მეორე გვეყოლება ბატონი გივის ართანია, რომელიც არის კომპანია მანდიოსთან დამფუძნებელი და ხელმძღვანელი და იგი ისაუბრებს პლატფორმა Commerce-ზე. ჩვენი მესამე მომხსენებელი იქნება ბატონი გიორგი ვოლსკი, რომელიც არის Hello World-ის, ანუ სარეკლამო და ციფრული მარკეტინგის კომპანიის დირექტორი და იგი ისაუბრებს პლატფორმა Wix-ზე. ხოლო მეოთხე ბოლო მომხსენებელი იქნება ბატონი კობა ქურდაძე, რომელიც არის კომპანია Uniface გენერალური დირექტორი და იგი ისაუბრებს ისეთ პლატფორმებზე, როგორც არის Shopify, Unishopi და Deski. და შემდეგ უკვე, როგორც ჩვენს წინა სამ ვებინარზე, დღესაც ბოლო ნახევარი საათი იქნება კითხვა-პასუხის რეჟიმისთვის, როგორც აღნიშნე, გამოყოფილი და ამ პანელზე ჩვენ გვეყოლება ჩვენი ასოციაციის თანადამფუძნებლები, რომელთანაც ასევე გექნება თქვენ კითხვის დასმის საშუალება და ესენი არიან თამარ ფრუიძე, რომელიც არის ამ ასოციაციის ერთ-ერთი თანადამფუძნებელი, მას აქვს მრავალწლიანი გამოცდილება ელექტრონულ კომერციასა და IT კონსალტინგში, როგორც საქართველოში, ასევე ისრაელში, ასევე ანდრო კიკნაძე, რომელიც არის e-commerce-ის ექსპერტი, მრავალწლიანი გამოცდილებით საქართველოს და უკრაინის ბაზარზე, ბატონი ამირან შეროზია, რომელიც არის TBC ჯგუფის ეკოსისტემის მმართველი და ასევე e-commerce ასოციაცია საქართველოს თანადამფუძნებელი და ბატონი გიორგი გარსევანიშვილი, რომელიც არის MyVideos-სა და ITDC-ის თანადამფუძნებელი და e-commerce ასოციაციის ასევე თანადამფუძნებელი. მოკლედ ეს არის დღევანდელი ჩვენი ვებინარის სესიები და პანელები და მოდით გახსნილად გამოვაცხადოთ ჩვენი მეოთხე ვებინარი და სიტყვა დავუთმოთ ბატონ დიმიტრის და ბატონ ოსკარს და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, სანამ ამაზე გადავალთ, რომ ვინაიდან პრეზენტაცია იქნება ინგლისურ ენაზე, მეტი ინკლუზიურობისთვის, უზრუნველყოფთ აუცილებლად ვიდეო ჩანაწერის თარგმანს ტიტრებით ინგლისურიდან ქართულ ენაზე და შემდგომ ეს უკვე განთავსდება ჩვენს Facebook გვერდზე და ყოველთვის ნამდვილად ხელმისაწვდომი იქნება. So hello Dimitri, hello Oscar, can you hear me? Hello, yeah, we can hear you well. Yeah, nice. Thank you for being with us. So I think we can begin. Yep, thank you for inviting. Let me share my screen. Okay, yeah, so let's speak a little bit about Magento. Why Magento? First of all, it's open source, which means that it is free. Everyone can use it, and you don't need to pay anything for using this platform, and you can access this code worldwide. And when I'll be speaking about Magento, I will be referencing maybe some other CMS platforms as well. For example, if you compare with Shopify, then it's not open source, and you need to pay those $30 a month to have it running. But in case with Magento, you don't need to pay anything. However, having Magento, you will need to host this platform on your server, which will run into additional costs. So it is open source, but you will still need to pay about $30 a month at least to have it running.
The second thing I would like to speak about is a really large community and a lot of different plugins and modules available, free and for purchase. So yeah, if you decide to go with Magento, and you will need some feature that is not built in, you will definitely find something to purchase in the market and install it. The third point would be high scalability, and you can you can build an actual empire on a Magento. It is a very scalable and really customizable platform. You can build whatever fits better for your business, and yeah. The fourth point would be B2B. This fits mostly for wholesalers. So if you're a wholesaler, you can sell like your products in batches to some other businesses, retailers. As I know, not all platforms can offer B2B in such a, like, to say, wide aspect. And yeah, the fifth point would be multi-websites. Again, comparing Shopify installation website and build one site, and you want payment methods, shipping methods that are suitable for that country, configure all the content. Basically, you can have multiple websites running on a single Magento installation. Have as many admin accounts as you need. Yeah, it's very, very flexible. And of course, it's PCI compliant and secure. You can make sure that there are no like open vulnerabilities, no data will be stolen. Of course, if you do everything correctly. Yeah, so who should choose Magento? From my experience, it's suitable for any business. We had experience with only one product in Magento, and but they had a lot of sales out of customers. But yeah, basically, it's not a matter of products. It's suitable for everyone. The main advantages that I see in Magento over the other platforms, it is full control over your website. Since it's open source, you install it on your server, you manage it, you manage the server resources, you manage the code, and you manage all the processes, and it also makes like you responsible for everything that happens on your website. So if anyone will steal anything, that will be your responsibility. But as I said, the Magento is PCI compliant, and that's not gonna happen if you do everything correctly. Another thing to think about, if you need some synchronizations, very popular is synchronization with some ERP systems where you have products or stocks and you need constantly to synchronize this data, make it automatically. This is also why people choose Magento over other platforms. You can build your synchronizations with ERP systems and just have it automated, and yeah, don't waste time on doing like your product management manually. As I also mentioned on a previous slide, you can have multiple websites on a single installation, which is great because not all platforms offer it. And yeah, I already described it on a previous slide. Another advantage is B2B. This feature is also quite Magento specific with all that functionality wise. I mean, for example, Shopify, as I know, has some plugins for B2B, but they are not like that there are not that much functionality in there. Yeah, so having multiple websites will definitely allow you to
scale your business to other countries and make it international. We'll be able to meet specific country needs easily. Another thing is that you can sell anything. As I mentioned before, this is open source. You install it on your server and you are responsible of what is going on there. So as I know, Shopify, for example, is not allowing to sell guns and munitions. I'm not sure if it's allowed in Georgia, but yeah, you can definitely do it as Magento. There are no restrictions like that. And there are quite a few interesting modules that are allowing to integrate your Magento website with Amazon, eBay, Walmart, and Rakuten. Yeah, we have some experience with integrating, and quite a few businesses earn quite a lot of money just because of having those their products selling on Amazon and eBay. It's automation that you can create, and it doesn't require much management. So how to start with Magento? It's not a SaaS platform as Shopify. Again, for example, where you would just make a click installation in a website, you need to manage it on your own. So to start with Magento, you would need to find some company, maybe developer or someone on a freelance basis, but basically you need someone technical to get started with Magento. You can't just make a one-click installation somewhere in a web. You will need to have technical team or developer. Before starting with Magento, you would need to think about product and stocks, about how you're going to manage all that, because it's very important, especially if you have a lot of products, and if you're going to have a lot of purchases, you need to manage to update all this information and have like up to date in order not to sell more than you have. And usually this is where ERP systems and synchronizations are like coming into Magento. Magento has a lot of like product types already built in, simple, configurable, bundle, grouped. As I know, Shopify and, for example, again, Shopify don't have that much product types. I think they have only one, but you can do some variations there, but still it's not that, there is not that much functionality built in there. If you would need, you would definitely need to think about payments and shipping methods. We have worked with TBC payment methods in Georgia. We also have some insights about the Glovo, and or maybe it will be something custom that you already have, and maybe you would need then to like develop something customized. But for Georgia, as I know, there is no like open source and ready to start plugins for payment methods and shipping methods. You would need to have custom developed. But for example, we already have TBC module, and we have something to start with. Another thing to consider for Magento, which is actually quite important thing, is hosting. Magento is a resource greedy platform, and you can't run it successfully, at least on a server like $1 or $5 server. You would need quite a few resources, I would say, and I think the costs would be about $30 a month at least to run Magento if you don't have that much visitors. Speaking about marketing and SEO, so Magento was built to sell. It already has everything built in, like for SEO. It's SEO friendly. Your website will be nice indexed
in a Google, and you will have already all sitemaps or all SEO stuff needed. So you won't need to worry about that. So yeah, to sum up, to start with Magento, you will need definitely someone technical to consult you, to help you. You won't be able to start it on your own just by reading some resources over the internet or checking YouTube materials. You will definitely need to find someone technical to help you. Expenses in Magento. Clean Magento installation could be around $500 just to start with. Then you would also need probably your theme, like custom designs, which you can develop from the scratch, which is very expensive, or you can buy already something developed, which is usually about $100, $150. If you would need some custom feature development, that's also not going to be cheap. Usually, development rate for Magento is about $30 an hour, or even higher. I would say it's starting from $30. So if you have some big plans on your mind, you should have a budget. So yeah, as I mentioned, you would need to have a technical team, definitely. And then it would be hosting, which is at least $30 a month. Of course, domain name, which is about $30 a year. Some regular maintenance for security patches and Magento upgrade versions. It would be like on demand. And for example, if you start with TBC payment method, as we know, it's about $50 per month plus about 3% from transaction. So yeah, you can do calculations basically. So yeah, to sum up, Magento is for any kind of business. The default setup could take, like from nothing to selling, it could take you at least $1,000. Monthly expenses could be around $50 a month, at least if you don't need any like development job or support involved. You need definitely some technical person, team, or your own developer, since it's not something you will be able to manage on your own. And yeah, it might be more expensive than choosing some SaaS platform like Shopify or something where you can read something, click around, and just have it all configured in admin panel. Magento also has admin panel. You can manage quite a few stuff in there. It's all manageable in admin basically, but when it comes to some customizations, you definitely need a technical person. In this COVID-19 time, we created this website, offline to online.g. So it kind of describes everything what the idea is of this website. It's basically to help people to go from offline to online. You can just visit this link and read about it. There is already one person who signed up, and we were able to build this landing page. So yeah, maybe that will be an option for you as well. That's yeah, quite short actually, Magento description, but I think that's it. Yeah, you can ask questions maybe. Yeah, Dimitri, thank you very much. It was quite exciting and very interesting presentation. Thank you. So I can see the first question here we have. It is like, is Magento PCI compliant? Is the first question you can answer, please? It definitely is, yes. Yes, it's just yes. So I can see just this question for you. Maybe other
our speakers have some questions. Maybe I have something to add about PCI compliance. Okay. So as I mentioned, it's open source, and you are responsible for this for your website. So if you install Clean Magento, it is PCI compliant. If you, let's say, develop some payment method, right, and you need to accept credit cards and maybe store those credit cards on your website. If you will have, let's say, not experienced developer, he may save this credit card data in your database not secure way, right? So this is also one topic to think about when you start with Magento. I would really recommend to have a certified Magento developer on your project, because you know, it's very sensitive and you better pay a bit more, but you sleep like good at night. Yeah. Okay, thank you very much. Thank you. Really, maybe some speakers, our speakers have some questions. You know, there is one question about like a comparison of Magento with open for the startup companies. Yeah, so maybe Dimitri can tell us like what's the advantages and disadvantages of Magento compared to OpenCart for like small startups and small companies. It will be a bit hard for me to list the differences and advantages between OpenCart and Magento. I'm not that much into OpenCart. Yeah. Maybe you just can tell us, was there like for startups, is it a good platform, or are there like disadvantages or advantages like for small companies? From my experience, like starting a business, especially an online business, it's always hard. You need to make a decision, and you will need to live with this decision next few years or even more. Especially when you speak about like this selling platform. So let's say, example with a Shopify customer I had experience with. He was selling online guns, and yeah, but then Shopify restricted like selling guns online using their platform, and they had to migrate their business on. They migrated on Magento, because in Magento you can sell anything. It's not forbidden. So the main advantage to have Magento is the flexibility. It's not a SaaS platform where you have a click install and you don't have you don't have much access to the code. It's open source, and you have availability to do anything with Magento. So you can go as wide as your business goes, and it's, yeah, thinking about the future and customizations and things you might want. I think that Magento is the best choice. Thank you, Dimitri. One more question, please. Like, which programming language does Magento use? We have such a question. It's web. It's PHP. It's MySQL. It's JavaScript, more specifically jQuery, Knockout.js, Required.js. For styling, it's using by default less. Yeah, basically, you can. Yeah, PHP and HTML, CSS. Yeah. And the next question: what are the advantages over WooCommerce? Those are topics I can't answer right away, because we would need to make some platform comparison. Mm-hmm. It's yeah, it's a bit. We would need to dive a bit deeper and getting familiar. I'm not a specialist of those platforms. That's why I can't like tell why it's bad or good. Okay, thank you very much. So our listeners say thank you as well, and it was very interesting they are writing here. So thank you very much. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა გადავხადოთ დიმიტრის ამ პრეზენტაციისთვის და ახლა გადავიდეთ შემდეგ
ჩვენს მომხსენებელზე, ბატონ გივის ართანიაზე, რომელიც როგორც უკვე აღნიშნე არის კომპანია ვანდიოსთან დამფუძნებელი და ხელმძღვანელი და იგი ისაუბრებს პლატფორმა ნოკომერსზე. გივი, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. პირიქით, მადლობა მონაწილეობისთვის. გისმენთ. ვცდები გავაზიარო ჩემი ეკრანი. კეთილი. როგორც უკვე აღნიშნეთ, მე გახლავთ გივის ართანია, კომპანია ვანდიოს ხელმძღვანელი, თანადამფუძნებელი. ორი სიტყვით ვიტყვი ჩვენი კომპანიის შესახებ, ჩვენ დაახლოებით 6 წელია ბაზარზე ვართ. ძირითადი ჩვენი საქმიანობა არის custom software-ების, ანუ მორგებული პროგრამული უზრუნველყოფების შემუშავება ქართველი და უცხოური დამკვეთებისთვის. მათ შორის არის ეგრეთ წოდებული e-commerce მიმართულება, რომელიც დაახლოებით 2 წლის წინ დავიწყეთ. და ამ შემთხვევაში ჩვენ ავირჩიეთ პლატფორმა ნოკომერსი, რომელიც არის ყველაზე ახლოს ჩვენ ტექნოლოგიებთან. ორი სიტყვით გეტყვით, ბევრი ვებსაიტი არ გავიკეთები ამ პერიოდის განმავლობაში, დაახლოებით 6, თუმცა საკმაოდ მოცულობითი. ეს ორი ზუმერის საიტი და ონოფის საიტი, რომელიც განსხვავებულები არიან მიუხედავად იმისა, რომ ტექნიკას ყიდის ორივე. ზუმერი არის ერთი კომპანიის ვებსაიტი, ხოლო ონოფი გახლავთ ეგრეთ წოდებული პლატფორმა, კატალოგი, სადაც შეგიძლიათ ბევრი მაღაზიის მიერ შემოთავაზებული ოფერები ნახოთ და შეიძინოთ სხვადასხვა მაღაზიებისგან. განსხვავებული იმპლემენტაცია ბალანსჯი, სადაც შეგიძლიათ ონლაინ სერვისი იყიდოთ, ეგრეთ წოდებული SaaS გადაწყვეტილება, კომპანია BDO-ს მიერ შემოთავაზებული. მე ამას ყავა. ასევე გავაგრძელებ ნოკომერსის შესახებ. ნოკომერსი ისევე როგორც მაგენტო არის open source პლატფორმა, ნიშნავს როგორც უკვე ახსნა წინა გამოსვლელმა, არის ღია კოდით, შეგიძლიათ თქვენ ტექნიკოსის დახმარებით გადმოწეროთ. არის დაფუძნებული ASP.NET ტექნოლოგიაზე, რაც ამ ტექნოლოგიის სპეციალისტები საკმაოდ ბევრი არიან საქართველოში და შესაბამისად უფრო მარტივია მათი პოვნა, იმისთვის რომ დაგეხმაროთ. თვითონ ნოკომერსი 10 წელია ბაზარზე არის, აღიარებულია Microsoft-ის მიერ, ჩვენ გახლავთ სერტიფიცირებული პარტნიორი, შესაბამისი 3 სერტიფიცირებული დეველოპერით და 6 ვებგვერდით. ეს მოვიპარე ერთ-ერთი პარტნიორის საიტიდან, იმიტომ რომ კარგად აღწერს შესაძლებლობებს. პირველი ძალიან მოხერხებული და ცვალებადი დიზაინი შესაძლებელია როგორც მაგენტოზე, ასევე ნოკომერზე შეგიძლიათ შეხვიდეთ აირჩიოთ მზა ტემპლეიტებიდან, გადმოწეროთ და მოარგოთ თქვენ ვებსაიტს, თუმცა ასევე შესაძლებელია ნულიდან შეიქმნას დიზაინი. დაცული shopping cart-ი მე ვეცდები რომ ძალიან სწრაფად გავიარო, იმიტომ რომ შემიძლია ძალიან საათები ვილაპარაკო ამ პლატფორმის შესახებ. მარტივი 15 წუთი გვაქვს სამწუხაროდ კი. ხომ მესმის? ძალიან მარტივი ონლაინ პროდუქტების კატალოგი, თუმცა დამერწმუნეთ, მე შემდგომ მოგაწვდით ბმულებს შეგიძლიათ ნახოთ თქვენ თვითონვე ადმინისტრების პანელში თუ რამდენი პარამეტრი არსებობს პროდუქტზე და როგორ ბევრნაირად შეგიძლიათ დააკონფიგურიროთ. თუმცა მომხმარებლისთვის არის საკმაოდ მარტივი ბრაუზინგისთვის. სისტემაში შესაძლებელია multiple payment მეთოდები იყოს, ანუ შესაძლებელია გქონდეთ ჩაშენებული TBC-ის გადახდები, ასევე საქართველოს ბანკის გადახდები, თქვათ Amex-ისთვის, ასევე PayPal-ის გადახდები. შესაძლებელია იყოს რამოდენიმე shipping-ის, ანუ მიწოდების სერვისი, თქვათ ადგილზე აღებით ან სხვადასხვა პროვაიდერის არჩევით. ასევე რაც ძალიან მომწონს ამ სისტემის არის multi-store და multi-vendor, ანუ multi-vendor-ის მაგალითი უკვე არის on-off-ში, შეგიძლიათ ნახოთ. Multi-store ნიშნავს შეგიძლიათ ერთი ინსტალაციის ფარგლებში გქონდეთ 2 ან 3 ვებგვერდი. მაგალითად, თუ თქვენ ხართ multi-brand-ული კომპანია, შეგიძლიათ სათითაო ბრენდს თავთავისი ვებგვერდი გაუკეთოთ. სისტემაში ასევე არის ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის პროდუქტები, მაგალითად downloadable პროდუქტი, თუ ყიდეთ ონლაინ სერვისს, ონლაინ პროდუქტებს, მაგალითად შეგიძლიათ გაყიდოთ სასაჩუქრო ბარათები და ასე შემდეგ, გარდა ტრადიციული პროდუქტებისა და ნივთებისა. აქვს ასევე მოქნილი content management სისტემა, რაც ნიშნავს, რომ თქვენ შეგიძლიათ საინფორმაციო გვერდები აწყოთ, მოაწყოთ ბლოგი, გამართოთ გამოკითხვები თქვენ ვებსაიტზე, ჩააშენოთ ფორუმი და ასე შემდეგ. და სისტემა თავიდანვე, ანუ ნულიდანვე მორგებული არის
ეგრეთ წოდებული search engine optimization. ანუ აქვს მზად ყველა პარამეტრი იმისთვის, რომ თქვენი საიტი იყოს კარგად დაინდექსირებული სხვადასხვა საძიებო ძრავების მიერ. მე ძალიან მოკლედ ვცდილობ გადავიდე, ძალიან მინდა რომ განახოთ ან თქვენ თვითონ ნახოთ ოფიციალური ვებგვერდი, ასევე ნახოთ შესრულებული პროექტები, showcase-ი ეგრეთ წოდებული, თუ რამდენი ცნობილი ბრენდი თუ კომპანია სარგებლობს ამ ძრავით. ნახოთ მოდულები, თემების marketplace-ი, გაიცნო დოკუმენტაციას და ნახოთ სადემონსტრაციო ვერსია. მე ვგეგმავდი რომ დემონსტრაცია ჩამეტარებინა, თუმცა მჯობია რომ ამ ფორმატში დემონსტრაცია არ გავაკეთოთ და მე პირადად მზად ვარ თუ მომწერთ ამის ამაზე გიპასუხოთ ყველა კითხვაზე, ან კონკრეტულად თითოეულს ჩაგიტაროთ დემონსტრაცია უკვე ცალკე. ეს იყო და ეს ძალიან ვიჩქარე მე მგონი. პირიქით, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო და ნამდვილად მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ვფიქრობთ, რომ მოგრე იყო ძალიან მრავლის მომცველი და აბსოლუტურად ყოველთვის ვფიქრობ, კარგად გასაგები. ძალიან დიდი მადლობა. მოდი კითხვებზე უკვე ბოლო სესიაზე დავბრუნდებით ხო Q&A-ზე და ახლა მოდი შემდეგ მომხსენებელს დავუთმოთ დრო და შემდეგ ისევ კითხვებზე დავბრუნდებით. პირიქით, უღმესი მადლობა. მეგობრებო, მოდი კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონ გივის არჩენიას. ახლა კი მოდით გადავიდეთ გიორგი ვოლსკიზე, რომელიც არის სარეკლამო და ციფრული მარკეტინგის კომპანია Hello World-ის დირექტორი და იგი ისაუბრებს ასევე ძალიან მნიშვნელოვან პლატფორმა Wix-ზე. მოგესალმებით გიორგი. გამარჯობა, ისმის ჩემი ხო? ისმის თქვენი ხმა და გისმენთ დაახლოებით 10-15 გამარჯობა, მოგესალმებით. ეს მინდა რომ ჩემის დავაშიარო სკრინი ერთი წუთით, მაგრამ ვერ ვაშიარებ, იმიტომ რომ მეგონი გივის დარჩა ისევ ჩართული. კი. გივი თუ ჩვენთან ხარ და გესმის, იქნებ გამოვხდოთ თქვენი პრეზენტაცია. აი დაშიარდა, ხო არ დაშიარდა, თუ დაშიარდა. კი, დაშიარდა გისმენთ. ძალიან მოკლედ ვიტყვი ჩემ პრეზენტაციაზე, აქ არ მექნება მარტო Wix-ზე, მინდა რამდენიმე სხვადასხვა პლატფორმა შევადარო ერთმანეთს და მოკლედ გავიარო ყველა პლატფორმა, რაც მქონდა მე პრობლემა, ჩემ პირადი პრობლემებით დავიწყე პირველ რიგში, რასაც გადავაწყდი 4 წლის წინ, როდესაც მქონდა ჩემი მცირე ბიზნესისთვის მქონდა სურვილი გამეკეთებინა მე თვითონ ვებგვერდი და დავიწყე რამდენიმე მიმართულებით ძებნა, მათ შორის დეველოპერებიც, ბოლოს მივედი რომ იქნებ მე თვითონ გავაკეთო. მოვძებნე რამდენიმე პლატფორმა, ეს იყო Wix-ი, Site 123, WordPress-ი, Weebly, რაც შეიძლებოდა რაღაც უფრო უკეთესი და უფრო მარტივი ვებგვერდების აწყობა. საბოლოო ჯამში მოხდა ისე, რომ ჩემი ინტერესიდან გამომდინარე, ყველაზე მცადე სათითაოდ მეტნაკლებად, რომელზე უფრო უკეთესი იყო და ყველაზე გავაკეთე საბოლოო ჯამში დავიტოვე ეს ორი ვებგვერდი, Wix-ი და Site 123. რისთვის გჭირდება ჩვენ ვებგვერდის შექმნა და რა მიზნებს ემსახურება ეს კონკრეტულად ვებსაიტ ბილდერები, ხო, ხა როგორც წინა მოხსენებლებმა ისაუბრეს, არის ყველაზე მარტივი გამოსავალი, არის, როდესაც მიდიხარ დეველოპერთან, უკვეთავ ვებგვერდს და ისინი გიკეთებენ, თუმცა შენი ჩართულობა აქ საჭირო არის იგივე დიზაინში, იგივე ფუნქციონალში, მაინც მუდმივად უნდა იმუშაო მათთან ერთად, რომ ის გამოგივიდეს, რაც გჭირდება, იმიტომ რომ მე მქონდა მანამდე კიდევ დაახლოებით 7-8 წლისი, როდესაც პირველად დავიწყე სხვა ვებგვერდის გაკეთება. ის თუმცა ისეთი რთული ვებგვერდი იყო, რთული სტრუქტურით თავის სტრუქტურიდან გამომდინარე, რომ შეუძლებელი იყო ის უბრალოდ ვებ ბილდერზე გამეკეთებინა და დამჭირდა დეველოპერის დახმარება. თუმცა იმდენად ბევრი შეცდომა დაუშვი საწყის ეტაპზე, რომ ის ვებგვერდი, რომელიც უნდა დამჯდობინოთ პირობითად 1000 ლარი, დამიჯდა 5000 ლარი, 5 ჯერ უფრო ძვირი დაახლოებით, იმის გამო, რომ თავიდან არ ქონდა ყველაფერი გათვლილი. ყველაზე დიდი პრობლემა ვებგვერდის დამზადების დროს არის, რომ თავიდანვე ქონდეთ ყველაფერი გაწერილი, რა თუნდაც აი ღილაკების დონეზე, რომელი ღილაკი სად უნდა იყოს, ეს ძალიან მარტივად და უხეშად რო ვთქვათ. ამით თქვენ დეველოპერსაც უადვილებთ გადაწყვეტილებას, თქვენთვის იაფებთ ხარჯებს და საბოლოო ჯამში უფრო სწრაფად გადიხართ ბაზარზე. რადგან მე თვითოული გადაკეთება, თვითოული რაღაც ცვლილება ეს უკვე საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული, როდესაც ვიყავთ დეველოპერს. რაც შეეხება ესეთი უკვე მზა პლატფორმები, რომლებიც გადაწყვეტილებებს გვაძლევენ ჩვენ სოლუშენებს, ასე ვთქვათ.
და არის ესეთი ძალიან მოსახერხებელი არის მცირე და საშუალო ბიზნესებისთვის, მაგალითად რესტორნები, კაფეები, ღვინის ბარები, მცირე retail shop-ები, ინდმეწარმეებისთვის, რომლებიც სხვადასხვა პროდუქტს აწარმოებენ, ასევე სალონები, საცხობები, ეს არის ისეთი კატეგორიის ბიზნესები, რომლებსაც აქვს ძალიან ისე უხეშად რო ვთქვა, სადაც 50 ერთეულის ფარგლებში თავისი მომსახურება ან პროდუქტი, რომელიც განთავსებაც უნდათ ვებგვერდზე. ანუ რატო ვამბობ 50? შეიძლება იყოს პირობითად 100, 200, ამისი განთავსების საშუალებაც არის ამ პლატფორმებზე, მაგრამ ძალიან ძნელი არის შემდგომ უკვე მათი მართვა. განთავსებაც ძნელია და შემდგომ მათი მართვაც. თუ გაქვთ უკვე რაღაც დიდი რაოდენობის ისინი პროდუქცია სხვადასხვა სახეობის, ალბათ უნდა რომ გქონდეთ კასტომიზირებული ვებგვერდი, რომელიც იქნება თუმაზე მორგებული სურვილებზე. რაც შეეხება თუ არის მცირე რაოდენობის სერვისები, მე პირადად ორი სახის ვებგვერდს უწევ რეკომენდაციას, ეს არის Wix-ი და site 123 და მათ შორის განსხვავებები რა არის, რომ პირველი რაც არის სიმარტივე, ორივე ძალიან მარტივი არის, თუმცა site 123 ხო მინდა რომ თვითონ ვებგვერდიც დავაშიარო, ერთ წუთი თუ მექნება მის საშუალება, ამდენად ჩანს ჩემი გვერდი ეს გადავიდა ხო პრეზენტაციიდან ემაზე სხვა ვებგვერდი გამოჩნდა ხო? მესამე გვერდზე ვარ პრეზენტაციის. ბატონო? მესამე გვერდზე ვარ პრეზენტაციის. ისე პრეზენტაცია ჩანს? კი. მაშინ ეს ვებგვერდი მინდა რომ დავაშიარო და თვითონ აი, გამოჩნდა ახლა სავარაუდოდ, ხო? კი, გამოჩნდა. ანუ ეს არის ჩემი ერთ-ერთი ბიზნესის ვებგვერდის ადმინ პანელი, რომელშიც აი მარტივად შევდივართ, როდესაც მინდა უკვე ცვლილებების გაკეთება, გამზადებული დიზაინები არის, ნებისმიერი დიზაინის ცვლილება შეგიძლია სულ რაღაც რამდენიმე წუთში გააკეთო, დაამატო ახალი პროდუქტი, შეცვალო ტექსტი, შეცვალო ფასები, გააკეთო იგივე თქვა კუპონები გჭირდება თუ რაღაც აქვე არის ამავე პანელშივე არის, როდესაც გჭირდება თქვა ვინმე როდესაც აკეთებს შეკვეთის განხორციელებას მესიჯის ამავე პანელში მოგდის, აქედანვე წერ წერილს, პასუხს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა ერთ-ერთი ყველაზე დიდი disadvantage ამ კონკრეტულად ამ ვებგვერდის site 123-ზე მაქვს საუბარი, არის ის რომ ფასების მითითება შესაძლებელია არ არის შესაძლებელი ლარში, ანუ უნდა გქონდეთ ან ევროში, ან დოლარში, ან რაღაც სხვადასხვა უფრო გავრცელებულ ვალუტებში და მეორე პრობლემა არის ის, რომ გადახდა შესაძლებელი არის მხოლოდ იყოს ან ნაღდი ანგარიშწორებით, ან PayPal-ის საშუალებით, ანუ ქართული ბარათების მიბმა სამწუხაროდ არის შეუძლებელი. თუმცა საიტის შექმნა იმდენად მარტივი არის ამ პლატფორმაზე, რომ მე ჩემი საიტის შექმნისთვის დავჭირდა დაახლოებით რამდენიმე საათში უკვე საიტი გავუშვი ონლაინზე და არანაირი პრობლემა არ მქონია 4 წლის განმავლობაში ამ საიტთან მუშაობასთან დაკავშირებით. მეორე საიტი, რომელიც შედარებით უფრო რთული მოსახმარი არის, რთული მოსახმარი პირველ რიგში იმიტომ არის, რომ არის უფრო მეტ კასტომიზაციის საშუალებას იძლევა, უფრო მეტი რესურსები აქვს, უფრო მეტ დეტალებში შეგიძლია ცვლილებების მოხდენა. დიზაინებიც ძალიან ისეთი განსხვავებული და ძალიან ბევრი დიზაინი არის, აი რომ გაჩვენოთ მაგალითად, აი პირდაპირ ესეთი ძალიან ბევრნაირი, როდესაც ქმნი ვებგვერდის შექმნის ღილაკს რო აჭერ, ძალიან მრავალ სხვადასხვა ვარიანტს გაძლევს, რომლიდან შეგიძლიათ აირჩიოთ თქვენი სასურველი და სულ რამდენიმე კლიკში მიდიხართ უკვე და აწყობთ აი ეს გამზადებული დიზაინის ვებგვერდი, ეს ავაწყეთ სულ ესეც რამდენიმე წუთში და მე აქ უკვე შედიხართ და აკეთებთ ცვლილებებს თქვენი მისამართს და
სხვადასხვა მონაცემებს უწევთ რუგინდათ ცვლილებების გაკეთება. თუმცა ვებგვერდი იმის განთვალისწინებით, რომ იძლევა საშუალებას თვითონ შექმნას დიზაინი ავტომატურად, უფრო მეტი კასტომიზაციის საშუალების გამო ცოტათი უფრო რთული შეიძლება იყოს ახალ დამწყები მომხმარებლისთვის, ვიდრე ის წინა საიტი, წინა ბილდერი, რომელიც ავახსენე. თუმცა Wix-ის ყველაზე დიდი უპირატესობა არის ის, რომ საშუალებას იძლევა, რომ დაინტეგრირდეს Unify-ზე და შესაბამისად მიებას ქართული ბარათებით და ეს არის მართლაც უნიკალურობა ამ საიტის ქართულ ბაზარზე, რომ ერთადერთი საიტი არის, რომელსაც ქართული გადახდის მიბმა შეუძლია ეს ავტომატურ საიტებს გულისხმობ. პოსტში მე რაც მაქვს მოკლებულ შეიძლება სხვა საიტების არსებობდეს, მაგრამ ეს იყო ჩემთვის ესეთი ძალიან დიდი აღმოჩენა, როდესაც ეს ვნახე. და ასევე ამ მასზე admin panel-ში შეგიძლიათ მიაბათ რამდენიმე გვერდი გქონდეთ, რამდენიმე გვერდი გააკეთოთ, ერთი პანელით მართოთ ეს ყველაფერი, მიაბათ იმეილების მოსვლის საშუალება, თქვენ დომეინს აქედან შეიძლება ერთი გვერდიდან შეგიძლიათ მთლიანად ნოლიდან ააწყოთ გვერდი და შემდგომ უკვე დახვეწოთ, მიიღოთ შეკვეთები და ასე შემდეგ, მათ შორის გააკეთოთ search engine optimization-ი, მარკეტინგის სხვადასხვა საშუალებები აქვს და ძალიან ესეთი საინტერესო, სულ რაღაც შეიძლება ერთი დღე დაგჭირდეთ ამის გაკეთებაზე, მაგრამ თქვენით შეძლოთ გაკეთება ვებგვერდის რაღაც ძალიან სწრაფად მოუყევი ეს ყველაფერი და ისევ დაუბრუნდები პრეზენტაციას. და ჩვენი კომპანიაც მინდა 1-2 სიტყვით ვახსენო, რომ ჩვენი კომპანია ეხმარება სხვადასხვა მცირე და საშუალო ბიზნესებს ამ ვებგვერდების შექმნაში. ვისაც არ აქვს თვითონ თქვათ ესეთი ტექნიკური საშუალება, რომ თვითონ შექმნას ეს ვებგვერდები, ჩვენ ვეხმარებით ამ COVID-19-ის გამოწვევასთან დაკავშირებით უკვე ვერ აქვს პრობლემები, რომ უნდა ონლაინზე გადასვლა და ყავს ბევრი საკმაოდ ბევრი მცირე კლიენტები, მცირე საშუალო ბიზნესები, რომლებსაც უნდათ ვებგვერდი შექმნა, თვითონ არ აქვს ამისი რესურსი და ჩვენ ვეხმარებით, თუ გექნებათ კითხვები, ჩვენ დიდი სიამოვნებით დაგეხმარებით თქვენს. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა პრეზენტაციისთვის. ნამდვილად საინტერესო იყო და ის ვიყვებოდი, რომ მეგონა რომ ძალიან მარტივი იყო ყველაფრის გაკეთება. მოდი კითხვა-პასუხის რეჟიმში დაგიბრუნდები, იმიტომ რომ მოდის რაღაც კითხვები თქვენი მისამართითაც. და მოდით ახლა შემდეგ მომხსენებელზე გადავიდეთ და შემდეგ უკვე Q&A რეჟიმში შევხვდებით ერთმანეთს. დიდი მადლობა გადაუხადოთ ბატონ გიორგის. ახლა კი მადლობა თქვენ. პირიქით ბოლო მომხსენებელი კობა ქურდაძე, რომელიც არის კომპანია Unify-ის გენერალური დირექტორი და იგი ისაუბრებს პლატფორმებზე, როგორც არის Shopify, Unishop და Desk-ი. კობა, მოგესალმებით, გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. პანელისტებმა მე მგონი ყველა ის პლატფორმა, რომელიც წარმოადგინეს, თავის მხრივ ძალიან საინტერესო არის, ყველა მათგანს აქვს ძალიან დიდი შესაძლებლობები. მე პრეზენტაციის სახით ცოტა სხვანაირად ჩავთავ ჩემს ეკრანს და ყველა იმ პროცესს, რომელიც უკვე Shopify-ზე, Desk-ზე თუ Unishop-ზე შემიძლია გაჩვენოთ, უშუალოდ ვანახებ დამსწრეებს, ვინც არიან ჩვენთან ჩართულები, მაგრამ პირველი რითაც მინდა დავიწყო არის ის კითხვა, თუ როგორ ავირჩიოთ საუკეთესო პლატფორმა, აი ამას რო უპასუხოთ ძალიან სწორად არის გარკვეულწილად არის რაღაცი სტანდარტები, რომელიც ყველა მცირე პერსონალურმა ადამიანმა, მცირე მეწარმემ, საშუალო მეწარმემ თავს უნდა დაუსვას, როცა არჩევს. ხო, ეს არის რამდენად მარტივია მისი აწყობა, რამდენად სწრაფად გავეშვები, იმიტომ რომ სისწრაფე აქ ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე ის რამდენად ვიზუალურად შესაძლებელია რომ გაიმართოს და რამდენად აქვს მხარდაჭერა ვიზუალური მართვის. ეს არის დიზაინი, თემა თუ ასე შემდეგ. შენ თუ მასში ძალიან დიდ რესურსს ხარჯავ, რომ გააკეთო დეველოპმენტი და ვერ გაეშვა, ეს უკვე წამგებიანია.
მესამე ის რომ აუცილებლად უნდა იფიქროთ რამდენად აქვს ამ პლატფორმას მხარდაჭერების სხვადასხვა აპლიკაციებთან. იგივე გიორგი მათ ახსენა, გივისაც ქონდა ნათქვამი კომერცთან თავსებადობის დროსაც, ასე ვთქვათ, ვიქსთან, აპლიკაციებთან არის პეიმენტები და ასე შემდეგ. ანუ ეს მნიშვნელოვანია, რომ იცოდეთ, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი აპლიკაცია, რომელიც გეხმარებათ მარკეტინგული ნიუსლეთერების გაგზავნაში, SEO-ს პარამეტრების უკეთ, ასე ვთქვათ, გამართვაში, სხვადასხვა უფასიანი ფოტო თუ ვიდეო რესურსებთან წვდომაში. მეოთხე ძალიან მნიშვნელოვანია უსაფრთხოება და სანდოობა. რატო? იმიტომ რომ ყველა პლატფორმა არის გარკვეული კიბერ შეტევების მსხვერპლი და ის რომ თქვენი ბიზნესი გაჩერდეს, ამისათვის ძალიან დარწმუნებული, ყველაზე მნიშვნელოვანია ის რომ ის იყოს მყარი, უსაფრთხო და რაც შეიძლება დიდხანს შეძლოს ფუნქციონირება ბაზარზე. არ უნდა გაჩერდეს. სისწრაფე, ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომ სწრაფად იტვირთებოდეს, არ დაკარგოთ მომხმარებლები, როდესაც შემოვა მომხმარებელი, მას სწრაფად მიიღოს თქვენი პროდუქცია, გაეშვას, დაინახოს, ასე ვთქვათ, და არ დაკარგოთ ეს ტრაფიკი, ეს ლიდები, რომლებიც თქვენთან შემოდიან. მობილური ვერსია და რესპონსივი. დღესდღეობით მსოფლიოში ყველაფერი უკავშირდება მობილურ ვერსიას და რესპონსივს. პირველი უნდა იფიქროთ იმაზე, რომ იყოთ mobile first. იმიტომ რომ ყველა სკროლავს, ყველა ტელეფონშია და ყველა ამ პროდუქციის მიღებას პირველ რიგში გააკეთებს ტელეფონიდან, შემდეგ გააკეთებს ვებიდან. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ჩვენ სადაც ფიგურირებთ UniPay, ონლაინ გადახდები, ეს თავარია. ის პლატფორმები, რომელიც დღეს თქვით, ერთადერთი ასე ვთქვათ, Weebly-ზე და Side 123-ზე არ ვართ წარმოდგენილი, თუმცა Shopify-ის პლატფორმაში UniPay წარმოდგენილია და მათი ოფიციალური პარტნიორები ვართ, Wix-ი საქართველოში წარმოდგენილია და მათი ოფიციალური პარტნიორები ვართ, Equity Unishop-ის სახით წარმოდგენილია საქართველოში, მათი ოფიციალური პარტნიორები ვართ. Magento-ზე UniPay-ის პლაგინი თავისუფლად არის, free არის, შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ და დააყენოთ, არანაირი თანხის გადახდა არ დაგჭირდებათ. Nopcommerce-ზე ჩვენი ონლაინ გადახდის პლაგინიც არის და მალე გაეშვება და იქაც შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ და ისიც სრულიად უფასო იქნება და დააყენოთ. და ყველაზე მნიშვნელოვანი, ალბათ ბოლო პუნქტი რაც რჩება, ეს არის ტექნიკური მხარდაჭერა, ანუ როცა იწყებთ იმაზე ფიქრობთ, როგორ ავირჩიოთ საუკეთესო პლატფორმა, მზად უნდა იყოს ყოველთვის, რომ ტექნიკური მხარდაჭერა, ასე ვთქვათ, support-ი გქონდეთ ამ პლატფორმებთან დაკავშირებით. ეხლა რეალურად გავაშიარებ მე ეკრანს, მე მგონი რომ მაქვს კიდე სასაუბროთ და კი, დრო გვაქვს დაახლოებით 5-7 წუთი გვაქვს. მაინც ჩავერთვებენ. Entire screen to chance. კი, chance. კი, chance. ანუ shop ძალიან ისეთი არის, ყველა როდესაც იწყებს იმაზე საუბარს, რომელი პლატფორმა აირჩიოს, საპირწონედ ყოველთვის არის Shopify, იმიტომ რომ ეს არ არის, ასე ვთქვათ, მარტივი გადაწყვეტილება ამ ბრენდის უკან საკმაოდ დიდი გუნდი დგას და ძალიან დიდი შესაძლებლობებით განვითარდა პლატფორმა, დღესდღეობით ძალიან, ასე ვთქვათ, ბევრ შესაძლებლობას თავაზობს მერჩანტს, თუმცა მნიშვნელოვანი არის, რომ თავიდანვე თქვენ გაიგოთ, რომელი მიმართულებით მიდიხართ. ეს არის SaaS მოდელი, ანუ software as a service, როდესაც თქვენ არ ყიდულობთ hosting-ს, არ ქირავთ developers და ყველაფერი გահოსტილი არის, ასე ვთქვათ, მომწოდებელთან და რამოდენიმე drag and drop-ის საშუალებით თქვენ ამ ყველაფერს აწყობთ და ეშვებით. თუ მეორე self-hosted, ანუ თქვენ თვითონ გაქვთ გაშვებული, როგორც პირველმა პანელისტმა ისაუბრა დიმიტრი მტვარსები, სადაც hosting-ი უნდა იყიდოთ, იქ ფასებიც ქონდა წარმოდგენილი, რა დაგიჯდებათ და მუდმივ development-ს განიცდის. ორივე მოდელი შეესაბამება იმას, თუ merchants რა უნდა. ესე გადაჭრით ვერ იტყვი, რომ SaaS მოდელი ჯობია თუ self-hosted მოდელი ჯობია, მაგრამ თქვენ რაც თქვენს ბიზნესს ჭირდება, ის პარამეტრები უნდა წამოწიოთ წინ, ის პარამეტრები უნდა განსაზღვროთ, ეხლა თქვენთვის რა მნიშვნელოვანი. ჩემი გადმოსახედიდან მცირე ბიზნესები, იგივე ჩვენთან ჩართული მერჩანტები, 500-ზე მეტ ონლაინ მაღაზიას ვიმსახურებთ ონლაინ გადახდებით და ძალიან ბევრი კითხვები და კომუნიკაციები გვიწევს ამ მცირე თუ საშუალო ტიპის ბიზნესებთან. მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის სისწრაფე. აქედან გამომდინარე, რომ რაღაცა ძალიან დიდი რესურსი და დრო დახარჯოს self-hosted ვერსიაში, ანუ development-ში, სერვერებში და ასეთი ტიპის ინფრასტრუქტურის მართვაში, ხშირ შემთხვევაში ამას ვერ ახერხებს მცირე მეწარმე. ხოლო, როდესაც იგივე მახსნა
გრანდიოზ თემა, როდესაც ამ ქარხანა ხარ და გინდა რაღაცა ძალიან უნიკალური ინტეგრაციები გააკეთო და custom შესაძლებლობები მისცე, ან უნიკალური ხელით ნაკეთი შესაძლებლობები მისცე შენს პლატფორმას, რა თქმა უნდა წახვიდე self-hosted ვერსიაზე და იგივე non-commerce თუ სხვა დანარჩენი იდეალური პლატფორმა ამისთვის. რაც შეეხება Shopify-ის პლატფორმას, რო წარმოიდგინოთ ახლა თქვენ ეკრანზე ხედავთ ჩვეულებრივ dashboards, ანუ ფაქტიურად აი ეს მენიუ, სადაც თქვენ ხედავთ ორდერები, მათი მართვის პანელი, პროდუქტები, მომხმარებლები, ანალიტიკა, მარკეტინგი, დისკაუნტი და ის აპლიკაციები, რომელიც აი საშუალებას გააძლევთ დააკონექტოთ, სწორედ ეს არის დაუშვათ Shopify-ის ხიბლი, რომელიც ასე ვთქვათ უწყვეტი რეჟიმით 99.9% uptime რეჟიმში გარანტირებული გაქვთ იმისათვის, რომ ძალიან სწრაფად ეს ვერსია, ასე ვთქვათ, მაღაზიის ეს ვერსია მართოთ ყველა ამ შესაძლებლობებით. და ამაში რა თქმა უნდა თანხა უნდა გადაიხადოთ. ერთადერთი ის მომენტი არის ყოველთვის გასააზრებელი, როდესაც SaaS მოდელზე მიდიხართ და იყენებთ, ასე ვთქვათ, ფასიან პლატფორმას, რა დანახარჯები გექნებათ. ამ შემთხვევაში დაუშვათ Shopify-ის შემთხვევაში დანახარჯი იწყება $30-დან, თუმცა ეხლა როგორც ვიცი დაანონსეს 90-დღიანი უფასო ვერსია და როდესაც დაუკონექტებთ მაგალითად Unipay-ს გადახდებს, მაშინ შეგიძლიათ ან საქართველოს ბანკის, TBC-ის, Liberty-ის, ნებისმიერი ბანკის გადახდის მეთოდი მოვადგათ Unipay-ის მეშვეობით, შესაბამისად იჩარჯებით დამატებით კიდევ ონლაინ გადახდების პროცენტით, რომელსაც Shopify ინდივიდუალურად ადებს, ასე ვთქვათ, მერჩანტს თავისი თემატიკიდან გამომდინარე, რომელ კატეგორიაში ის ირჩევს. ეს Shopify, ასე ვთქვათ, საერთაშორისო პლატფორმა, საერთაშორისო შესაძლებლობები, ძალიან პოპულარული ბრენდი, ძალიან მყარი სანდო უსაფრთხო, რომელიც საქართველოში ჩვენი მეშვეობით რამოდენიმე წელი მეოთხე წელია უკვე გახსნილია, როგორც საქართველოს რეგიონი ფუნქციონირებს და მხარდაჭერას ვაკეთებთ ნებისმიერ მასთან დაკავშირებულ ასე ვთქვათ პლაგინზე თუ გადახდებთან დაკავშირებულ ნებისმიერ საკითხზე, რაც Shopify-ის ეხება. შემდეგი ორი პლატფორმა უცბად გადავალ, რომ ძალიან არ მოგაწყინოთ. შემდეგი ორი პლატფორმა ეს არის დესკი, რომელიც სულ რამოდენიმე კვირაა გაუშვით, ესეც რეალურად არის SaaS მოდელი, ანუ თქვენ არ გჭირდებათ არანაირი გარემოს აწყობა, სერვერული ინფრასტრუქტურის თუ სხვა დანარჩენი, გაძლევთ იმის საშუალებას, რომ პროგრამირების ცოდნის გარეშე ძალიან მარტივად აწყოთ საიტი. მისი შესაძლებლობები ძალიან მარტივად რო წარმოიდგინოთ, არის რომ ერთ ეკოსისტემაში გაერთიანებული გაქვთ ამწყობი, ანუ ის ვიზუალური პარამეტრები, რომელიც თავიდან ვთქვი, მართავთ დიზაინს, ან ირჩევთ დიზაინერს, რომელიც შეგიძლიათ აირჩიოთ უამრავი რაოდენობით, თქვენ თვითონაც დაამატოთ და მიიღოთ დაუშვათ ის შედეგი, რაც თქვენ გსურთ. მასში გაერთიანებულია ონლაინ მაღაზია, რომელიც მართავს ყველაზე კარგი შედეგით 8000-მდე SKU-ს, ანუ უნიკალურ პროდუქტის ნომერს, ეს გატესტილი გვაქვს და ფაქტიურად იდეალურად მუშაობს. კონტაქტები ის მომხმარებლები, რომლებიც თქვენთან არიან და ვისაც უნდა ემუშაოთ, რომ მათ მარკეტინგული ინფორმაციები სწორად გაუზიაროთ, ანუ არ გჭირდებათ ამ კონტაქტების აქეთ-იქით გატანა სხვადასხვა აპლიკაციებში, აქედან შეგიძლიათ გააკეთოთ ეს კომუნიკაცია. და ჯავშანი, რომელიც უკავშირდება იმას, რომ ასე ვთქვათ, ბუკინგის ცნება რაც არის, რომელიც ხშირ შემთხვევაში უკავშირდება ისეთი ტიპის კატეგორიის მაღაზიებს, როგორც არის სალონები, ან სახელოსნოები, ყველა ის მცირე ბიზნესი, რომელიც ასე ვთქვათ, ჯავშნის ივენთებს და გამოიყენებს ამ ბუკინგის შესაძლებლობებს. რაც ყველაზე მთავარი არის დესკთან მიმართებაში, არის მისი ფასი, ანუ ფასი, ასე ვთქვათ, განსაზღვრავს ძალიან ბევრ რაღაცას, როცა იწყებ ბიზნესს და არ გინდა ძალიან დიდი დანახარჯები გაიღო. ყველაზე მინიმალური პაკეტი იწყება $4.99 თვეში, თუმცა ერთ წლიან შემთხვევაში არის $47. ეს საშუალება გაძლევთ ორგვერდიანი სრულად სკროლებადი დიზაინით, გადახდებით, დომენით და ყველა იმ პარამეტრებით, რომელიც ჩამოგითვალეთ, გასტარტოთ, ან შემდეგ აირჩიოთ სტარტი ბიზნესი და პრო და უფრო რთული, ასე ვთქვათ, სირთული საიტები გააკეთოთ. დესკთან თუ რაიმე კითხვები გექნებათ, ინდივიდუალურად შეგიძლიათ მოგმართოთ კიდევაც და დემოსაც ჩაგინიშნავთ. აქ სწორედ ის
დეტალი, რომელსაც საუბრობდი, ტექნიკური მხარდაჭერა, ამას უზრუნველყოფს ჩვენი ჯგუფი e-commerce Georgia, რომელიც Unipace შვილობილი კომპანიაა და პარტნიორები ვართ და შესაბამისად ვაკეთებთ სრულად მხარდაჭერას, როგორც დიზაინის კუთხით, დახმარების კუთხით, დემო ვერსიებით და ასე შემდეგ. და მესამე ასევე მნიშვნელოვანი, ხო, ეს არის დესკზე აწყობილი საიტი, სადაც ფუტუკების მაღაზიის ერთ-ერთი დიზაინი არის და შეგიძლიათ გატესტოთ თქვენ თვითონაც დესკზე თუ შეხვართ. და ასევე ერთ დავამატებ და უცბად გადავალ უნიშობზე, ანუ ეკვიდის პლატფორმაზე, ის ძალიან საინტერესოა და ბევრი საინტერესო დეტალი აქვს. დესკს აქვს subscription მოდელი, ანუ ავტომატური გამოწერების მოდელი, რომელიც გაძლევს საშუალებას ვიდეო ტიპის, უბრალოდ ელექტრონული ტიპის პროდუქციას თუ სთავაზობთ ვიდეო კურსებს ან ჩამოტვირთვათ ელექტრონულ მასალებს ან ასე შემდეგ, შეგიძლიათ subscription-ის მოდელით, ანუ ავტომატური გამოწერების პრინციპით ეს მოდულები მასში ჩართოთ და არაც გადაავალოს მოხმარებელი თუ არა, ავტომატურად წავა მისი თანხის ჩამოჭრა და დაჩარჯვა. Unishop-ი ამ პლატფორმაზე, პლატფორმა დიდი ხანია საქართველოში არის, საკმაოდ ბევრი მაღაზია მასში გაერთიანებული და გატესტილი. Unishop-ი არის ეკვიდის პლატფორმაზე წარმოდგენილი საქართველოში, თუმცა 40% ქართული ბაზრისთვის მისი ფუნქციონალი დავაშენეთ ჩვენ და უზრუნველყოფთ მის განვითარებასაც საქართველოში. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი აქვს Unishop-ს არის მისი ასე ვთქვათ კომპლექსურობა და ძალიან გავს თავისი ასე ვთქვათ შესაძლებლობებით Wix-ის, Shopify-ის თუ Big Commerce-ის და Volusion-ის გარკვეულწილად ეს ოთხი დიდი ბრენდი რო დავაყენოთ ერთად, მართ გაერთიანებას. ანუ ის არის ძალიან სწრაფი, საშუალებას გაძლევთ რომ მართოთ 70,000 პროდუქტამდე შეუფერხებლად. ესეც გატესტილი სტატისტიკური ციფრები არის. შეგიძლიათ აწყოთ საკმაოდ კომპლექსური ტიპის გადაწყვეტილება, რომელიც ასე ვთქვათ პროდუქტების დონეზეც რო განვიხილოთ, გაძლევთ იმის საშუალებას, რომ ძალიან ბევრი ვარიაციით, ატრიბუტებით, მასთან დაკავშირებული ოპციებით, ოპციის სხვადასხვა ვერსიებით, ზომებით, ქვეზომებით, სხვადასხვა ტიპის კატეგორიებით, ფაილების მის, SEO ოპტიმიზაციის, დამოკიდებული პროდუქტების თუ ნებისმიერ ესეთი რთული, ასე ვთქვათ, კონსტრუქტორით მეშვეობით აწყოთ პროდუქცია. Unishop-ს ყველაზე საინტერესო მოდელი აქვს ის, რომ ის დახმარებით ძალიან მარტივად აბავთ სოციალურ ქსელებს, იგივე Facebook-ს და თქვენი პროდუქცია ასე ვთქვათ, დაკავშირებული არის სოციალურ ქსელში, დაკავშირებული არის თქვენს საწყობთანაც და დაკავშირებულია თქვენს ვებთანაც. ანუ ერთი მარტივი პლატფორმით მართავთ ნებისმიერ იმ ასე ვთქვათ ვიზუალურ პლატფორმას, სადაც თქვენი პროდუქტები არის წარმოდგენილი და არ გჭირდებათ სადღაც შეამციროთ თქვენი ნაშთი, სხვაგან გადაიტანოთ, ანუ ერთ პანელში ამ ყველაფერს აკეთებთ. გარდა ამისა, საშუალება გაქვთ ჩამოტვირთოთ აპლიკაციები და აპლიკაციის მიხედვით მართოთ ნებისმიერი ადგილიდან, ან პლანშეტით, ან აპლიკაციით. აქაც ანალოგიურად დიზაინები წარმოდგენილია, თუმცა წარმოდგენილი არის მინიმალისტური ვერსიით. თქვენ თვითონაც გაქვთ საშუალება შეცვალოთ და დაუშვათ ინდივიდუალური დიზაინი დაადოთ. და შემდეგ უკვე განავითაროთ ეს ყველაფერი და დაახლოებით ის მაღაზიები, რომლებიც ჩვენთან არიან წარმოდგენილი და ასე დაიწყეს ძალიან სწრაფად ვაჭრობა, ეს არის ნაირ-ნაირი, თუნდაც Pixi, მათი ასე ვთქვათ რეალური გამოსავალი და მათი რეალური ხედვა იყო, რომ ძალიან სწრაფად მოეხდინა გაშვება, არ დაეკარგა დრო რაღაცა სხვა დამატებით რესურსებს და შედეგი მიიღო. იგივე Shopify-ზეც მაგალითად ჰქონდა ესეთი შემთხვევა, თქვენს წარმოდგენა გქონდეთ, ლაკოაჟი, რომელიც ძალიან პოპულარული არის თავისი პროდუქციით, მათ დაიწყეს Unishop-ზე სისწრაფის გამო, რომ თავისი პროდუქცია რეალურად წარმოედგინა და ხელმისაწვდომი ყოფილიყო ბაზრისთვის, შემდეგ განვითარდნენ და იგივე თავის გადაწყვეტილება გადაასწრეს Shopify-ზე, ანუ უფრო რთული მოდელი შექმნეს მარკეტინგული, ასე ვთქვათ, ხელსაწყოების გამოყენებისთვის Shopify-ზე. რაც შეეხება ორივე ამ პლატფორმას დესკსაც და Unishop-ს საქართველოში მხარდაჭერას ჩვენ უწევთ, შეგვიძლიათ ორივე მათგანზე მოგვართოთ, შეგვიძლია ჩავატაროთ დემო, ყველა ის დეტალი უფრო დეტალურად გითხრათ და თუ რაიმე კითხვები იქნება, საუბრის ბოლოსაც მზად ვართ, რომ გიპასუხოთ. სულ ეს იყო.
ობა, ძალიან დიდი მადლობა, ნამდვილად ძალიან საინტერესო იყო და მოდი გადავიდეთ ჩვენი ვებინარის მესამე სესიაზე, ანუ კითხვა-პასუხის რეჟიმზე, მაგრამ ყობა, ჩვენთან რა დარჩა ბარემ და შენთან გადმოვა პირველი კითხვით. ანუ ეს კითხვა არის პირველი, რომ Facebook და Instagram მაღაზიაზე ვისაუბროთ, თუ შეიძლება და მათ დაკავშირებასთან Shopify-სთან საქართველოში როგორ ხდება, პრინციპში პირველი კითხვა ეს არის. Shopify-სთან ღია, ანუ Facebook-ის ზოგადად Facebook-ის Shop-ის კონექტი ღია Shopify-ზე, ჩვეულებრივად დააკავშირებთ და თქვენი პროდუქცია სოციალურ ქსელზე იქნება. Instagram-ი დახურული არის, ბევრჯერ ჩვენ ამ არხის, ასე ვთქვათ, გახსნა და გვაქვს კიდევაც ცდილობები, რომ მოხდეს ამ არხის, ასე ვთქვათ, ღიად გამოთქვა ჩვენს გადახდასთან, მაგრამ Instagram ზოგადად საქართველოს არ აქვს შოპინგის მიმართულებით დაშვებული და როგორც კი გაიხსნება, ესეც ავტომატურად ხელმისაწვდომი იქნება. დიდი მადლობა. კიდევ გვაქვს ბარემ კითხვები, ანუ რამდენად მარტივია ქართულ რეალობაში SaaS-ის შემთხვევაში ბუღალტერია პლატფორმაზე და არა SaaS-ის შემთხვევაში ეს კითხვა არის თქვენთან. თავისუფლად ძალიან მარტივი, უბრალოდ მარტივი ხა ტექნიკურად მარტივი არ არის, მაგრამ ჩვეულებრივად შესაძლებელია იგივე ამ SaaS პლატფორმებზე ნებისმიერი ტიპის საბუღალტრო, ასე ვთქვათ, წყობის თუ კონექშენის აწყობა და იგივე გაიტანოთ თქვენი ეს მონაცემები, ტრანზაქციები თუ ინვოისები თუ ორდერები იმ მესამე ტიპის საბუღალტრო სოფტში, რომელსაც იყენებთ. არა SaaS-ის შემთხვევაშიც სავარაუდოდ აქაც კონექშენი დაგჭირდებათ, მაგრამ პლატფორმებში ძირითადად, როდესაც მუშაობთ და საქმე ეხება ბუღალტერიას, ჩემი აზრით, ჯობია რომ ინდივიდუალური პლაგინები ან გარკვეული ტიპის მესამე ტიპის სოფტვერები დაიხმაროთ, რომ უფრო ორგანიზებული იყოს და უფრო მეტი შესაძლებლობით მართოთ ფინანსები. ბუღალტერია ზოგადად რთული მოდელია და ამიტომ. კი ბატონო, დიდი მადლობა. მოდი კიდევ ერთი კითხვა, ანუ Uniface Gateway უცხოურ ბარათებს თუ იღებსო, ასეთი ტექნიკა. Uniface Gateway უცხოურ ბარათებს იღებს, ეს არხი ჩვენ ოფიციალურად ჯერ დაანონსებული, ასე ვთქვათ, საიტის მეშვეობით არ გვაქვს, იმიტომ რომ აქ არის გარკვეული ტიპის ასე ვთქვათ, შეზღუდვები, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი არის ფროდის და chargeback-ის რისკი საერთოდ ზოგადად უცხოურ ბარათებზე. ამას სჭირდება თავისი fraud და anti-fraud engine-ების გამოყენება მერჩანტების მხრიდან და ეს engine-ები, ეს ძრავები არის ფასიანი და ხშირ შემთხვევაში მცირე ტიპის მაღაზიებს ამის გამოყენება და ამაში ფულის გადახდა არ უყირთ. თუმცა თუ ისეთი ტიპის მაღაზიებია, რომელსაც სურს რომ ეს ამაში გადაიხადოს თანხა და თავის ასე ვთქვათ, გაყიდვები აღჭურვოს ამ დაცვის მეთოდებით, კი ჩვენ გვაქვს უცხოური ბარათების მიღება, აგზავნით განაცხადს, იხილავს რისკების განყოფილება და თავის წესების მიხედვით ირჩება. ყობა, ძალიან დიდი მადლობა. მოდით ახლა ერთი თუ შეიძლება ყობასთან გამარჯობა ყობა. ყობა, ძალიან საინტერესოა თქვენი დესკში არ გაგვიგია, აქამდე სამწუხაროდ თუ შეიძლება რომ ჩვენს ასოციაციის გრუპში დაპოსტოთ დესკჩიზე, ვთქვათ, რომ ანუ ის ასე ვთქვათ, გრუპ მემბერები, ვინც არ იყო ამ ვებინარზე, რომ ნახონ რა. ანუ მაქსიმალურად და ცალკე შეგვიძლია კიდევ თუ ასე ვთქვათ მოთხოვნა იქნება. გავაკეთოთ დემო და ვებანით რომ მეგონი ძალიან საინტერესოა. რა თქმა უნდა, სიამოვნებით არ არის პრობლემა. მადლობა თქვენ. გივი, მოდი თქვენთან გადმოვალ კითხვით. გივი ხო ჩვენთან ხარ? დიახ, ისმენთ. ესე იგი, პირველი კითხვა, რამოდენიმე კითხვა არის თქვენი მიმართულებით, ასე ვთქვათ, მოსული. პირველი არის, რომ კომერციის სადაური პლატფორმაა, ეს მარტივი კითხვაა. კონკრეტულად ამ ტერიტორიულად თუ არ ვწდები, უნდა დეველოპერები არიან რუსული კომპანია, თუ არ ვწდები. კი ბატონო. მოდი მე სხვა კითხვაზე გადავიდეთ, ესე იგი ტარიფებზე რომ მოგვაწოდოთ ინფორმაციაო, ანუ ბიუჯეტის მხრივ ვთქვათ, რამდენია საჭირო კომერციის ასაწყობა. რუსული დეველოპერები გივი ყველგან არიან, მე მგონი. ამ კონდეს თუ არა ხო, ანუ ცუდი გამოკითხება. თუმცა ეგ არ განსაზღვრავს ნოპკომერსის სუდ მხარეს მერწმუნებ და ყველგან არიან ჩართულები, სადაც არ უნდა წახვიდეთ. ეგ რუსული კომპანია ალბათ არის ორგანიზატორი, თუმცა open source-ია და კონტრიბუტორები ყავთ მთელი მსოფლიოდან. მაგის გამო ხალხმა არ დაიწუნოთ. მადლობა. ტარიფებთან დაკავშირებით გააჩნია მიდგომას. ეს არ არის ისეთი პლატფორმა, რომელიც დავიწყეთ, აი ძალიან სწრაფად გვინდა გავეშვათ. აი დღეს ხვალ მინდა გავეშვათ. არის პლატფორმა, რომელიც უფრო ისეთი სოფტია, რომელიც გინდა მოირგო. შენი კონკრეტული რაღაცა უნიკალური შესთავაზო ბაზარს. ამ შემთხვევაში რეკომენდირებულია გქონდეთ დაანერგო ნოპკომერსი, მაგენტო,
ან ნებისმიერი სხვა. ტარიფები განსხვავდება იქიდან გამომდინარე თუ რა იქნება. ჰოსტინგი, როგორც მაგენტოს შემთხვევაში იწყება $30-დან და ზევით, გააჩნია რამდენი პროდუქტი, პლუს დეველოპერის მომსახურება თუ უჭირდებათ, პლუს თემის საფასური, რომელიც არის დაახლოებით $150-დან ზევით და ასე შემდეგ. თუმცა საშუალოდ ეს ალბათ არის რაღაც 10-20,000 ფარგლებში. აი ყველაფერი ეს უცებრო ვთქვათ. და რა დროის განმავლობაში? საერთო ჯამში ალბათ თუ თვიდან 2 თვემდე. ხო, ეს არის საერთო ჯამში ბევრი კომპონენტისგან შემდგარი ესეთი უცებნა თქმა რიცხვი. გასაგებია, დიდი მადლობა და ბარემ რახან ტარიფებზე ვიყავით, კიდევ ერთი კითხვა არის ამასთან დაკავშირებული, რომ ესე იგი გადახდებით ვაკ ინტეგრირებული რომელიმე ბანკსო. ნოკომერცია საუბარი? კი, ნოკომერცია საუბარი. ჩვენ გვაქვს ინტეგრირებული TBC, საქართველოს ბანკი, Liberty. ამ შემთხვევაში ესენი არის პლაგინები ჩვენს მიერ შემუშავებული და მალე ხელმისაწვდომს გავხდით ნოკომერციის marketplace-ზე. ძალიან დიდი მადლობა გივი. უგმეს მადლობა პასუხებისთვის. მე ახლა ბატონ გიორგისთან გადავალ. გიორგი, თქვენთან არის და Wix სისტემასთან დაკავშირებული საკმაოდ ბევრი კითხვა. ვთქვათ, Wix-ში ქართული გადახდის სისტემა თუ ინტეგრირდებაო, ძირითადად ტექნიკურ კითხვებზეა საუბარი. მაგაზე ახლა მივწერე პასუხი ამ წუთას, Wix-ში UniPay-ის საშუალებით, როგორც ბატონმა კობამ ახსენა, UniPay-ის საშუალებით ხდება ინტეგრირება ქართული გადახდის სისტემაში, ანუ UniPay-ზე რეგისტრირდება ადამიანი და შემდგომ უკვე იღებდება ქართული ბარათები. აი აქ იყო ბოლკითხა UniPay ხო ქართულიო რა ხან UniPay ვახსენეთ ასეთი კითხვა არის. კი. ესე იგი კიდე კითხვა იყო რატომ თქვა Wix-ი და არა WordPress-იო? არ ვიცი ეს. ალბათ რა ბენეფიტები აქვს ხო ანუ რა დადებითი და უარყოფითი მხარეები. იქიდან გამომდინარე რომ Wix უფრო როგორც თავიდან ვახსენე რა კასტომიზაცია უფრო უკეთესი აქვს, ბევრისთვის ზოგი რა საიტი არის, ზოგისთვის რა საიტი არის ესეთი მოსახერხებელი. ჩემთვის მაგალითად ორი საიტი იყო, როდესაც მე ამას ვარკვევდი, უფრო მოქნილი და მოსახერხებელი იყო ეს site 123 და Wix-ი კონკრეტულად, Wix-ი იმითი რომ უფრო მეტი კასტომიზაციის საშუალება გაქვს, უფრო მეტი სხვადასხვა აპლიკაციის დამატება შეგიძლია და მათ შორის გადახდის სისტემის ინტეგრაცია შეგიძლია გააკეთო Wix-ზე. Site 123 არის ძალიან მარტივი საიტი გასაკეთებლად, თუმცა იმას აქვს თავისი შეზღუდვები, რომ მაგალითად გადახდა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ PayPal-ით და აქვს კიდე რაღაც ვალუტაზე შეზღუდვა, თუმცა აი რაღაც landing pages გასაკეთებლად და თქვათ 2-3 გვერდიანი უბრალოდ თუ გაყიდვა არ გჭირდება და საინფორმაციო გვერდის გასაკეთებლად ალბათ ყველაზე მარტივი ისევ მსგავსი website builder-ების გამოყენება საჭირო, რომელიც უფრო იაფიც არის თან რაღაც გარკვეულწილად, ბევრით არა, მაგრამ მცირედით სხვა უფრო ძლიერ საიტებთან დაკავშირებით არის თავად. გასაგებია, ესე იგი კიდე კითხვა არის, რომ Wix-ზე ქართული ბარათის მოდულის მიბმა მარტივია თუ დეველოპერის ჩართვა საჭიროებსო? არა, მარტივი არის, ან UniPay-ზე უნდა მოხდეს ისევ და ისევ როგორც ვთქვი, UniPay-ზე ხდება რეგისტრაცია, შემდგომ უკვე UniPay-სგან აფორმებ ხელშეკრულებას და ბარემ ბოდიში მივაბად, აი რომელი ბანკის გადახდის სისტემა არის ყველაზე ოპტიმალური Wix-ზე ერთ თემაში რომ მოვწუროთ. მე მგონია რომ უნდა გქონდეთ საქართველოს ბანკის და TBC-ის ორივე შემთხვევაში, ეს ორი დიდი ბანკი არის და თუ შესაძლებელია რომ კომენტარი გავაკეთო. კი, რა თქმა უნდა. ანუ იცი ამ კითხვაზე რომელი გადახდის მიღებაა შესაძლებელია, აი ჩვენ შემთხვევაში UniPay არის payment gateway, ანუ ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში თანამშრომლობთ საქართველოს წარმომადგენელ ნებისმიერ ბანკთან. თუ ჩვენთან მერჩანტი მოდის მაგალითად და მას აქვს საბანკო ანგარიში გახსნილი საქართველოს ბანკში, მას შეუძლია გითხრას ჩვენ რომ მე მინდა საქართველოს ბანკის გადახდების მიბმა. თუ ის მოდის და არის მაგალითად TBC-ის მერჩანტი, გვეუბნება რომ მინდა TBC-ის გადახდების მიბმა. შესაძლებელია მერჩანტს ინდივიდუალურადაც ჰქონდეს გარკვეული შეთანხმება ბანკთანაც საკომისიოს მიმართებაში და ამაშიც ინდივიდუალურად მიიღოს თავისი გადახდა. ანუ ყველანაირი ბანკის connections ამ შემთხვევაში იგივე Wix-ს თუ Shopify-ზეც back-ში აკეთებს UniPay. ანუ UniPay კონკრეტულად არ იძახის და არ გამოიყენება რომ რახან UniPay გაქვს, არნიშნავს რომ საქართველოს TBC, Liberty, ქართულ თუ სხვა ბანკები არ არის მობმული. ამაშიც საკმაოდ მოქცეულია ჩვენი თემა თუ ვინმეს ასე ვთქვათ სურს რომ
ის ბანკი მიაბას, რომელთანაც კომფორტულად გრძნობს, შეუძლია უნიფეის გავლით ეს გაკეთდეს. გობა, ძალიან დიდი მადლობა. გიორგი, კიდევ თქვენთან გადმოვაბარ Wix სისტემაც, რომ ასე ვთქვათ, ამოვწუროთ რა კითხვებიც არის. ანუ Wix-ზე subscription based e-commerce თუ შეიძლება რომ აიწყოს, ეს კითხვა არის. არ გამიკეთებია, მე არ ქონია მაგაში გამოცდილება და გამიჭირდება. ისევ ბატონი კობა ხო ვერ გვეტყვის მაგაზე თუ აქვს გამოცდილება. შესაძლებელია თავისთავად, უბრალოდ Wix აქვს ესეთი პოლიტიკა, ჩვენ აი ამ COVID-ის დროს წავაწყდით რამოდენიმე Wix-ის რამოდენიმე შიდა პლატფორმასთან, ასე ვთქვათ, უზუსტობას, მათ დაანონსეს Wix რესტორანი, თუ ქონია გიორგი ამასთან შეხება, რომელიც რაღაც ინდივიდუალურად მორგებულია ბარების, რესტორნების და ასე ვთქვათ, მენიუს მართვის სტანდარტებზე. და აღნიშნა, რომ მათ რამოდენიმე პარამეტრი თავსებადი არ აღმოჩნდა ქართული acquiring-ის სამსაბანკო სისტემების ტექნიკურ ამოცანებთან და ამაზე ახლა მიმდინარეობს სამუშაოები, რომ გაუშვათ და რამოდენიმე ასე ვთქვათ, მერჩანტი ცოტა შეგვიფერხდა. იგივე თემა არის subscription-ის მოდელთან დაკავშირებით, მანდაც არის გარკვეული ტექნიკური პარამეტრები, რომელიც აუცილებელია სტანდარტიზირებულად იჯდეს Wix-ისთვის და ჩვენ რაც შევძელით, ამ ხელით ჩარევის შედეგად რამოდენიმე ასე ვთქვათ, ვერსია თავსებადი აღმოჩნდა და არის. შესაძლებელი არის, უბრალოდ უნდა ცოტა ხელი შეულება, ასე ვთქვათ, ჩვენი მხრიდან. ან თვითონ დეველოპერის მხრიდან ესე შეიძლება. მადლობა და კობა, Unipay Redirect-ის კასტომიზაციაზე რა სიტყვითო? სრულად შესაძლებელი არის, ჩვენთან არის რამოდენიმე ტიპის მოდელი, რაც ეხება payments. ეს არის შეგიძლიათ გამოიყენოთ Unipay-ის ჩვეულებრივი checkout-ის მოდელი, ეს ნიშნავს, რომ თქვენ ასე მომხმარებელი ამის მისამართება Unipay checkout-ის გვერდზე, სადაც წარმოდგენილია საფულით გადახდა, Visa Mastercard-ით გადახდა, Amex ბარათით გადახდა, Web QR-ით გადახდა და Apple Pay-ით გადახდა. მსგავს ტიპის კომბინირებული online payment-ები ერთად შეკრული არც ერთ საგადახდელო აქ საქართველოში არ აქვს. ანუ შეგიძლიათ მომხმარებელს ერთიანად შესთავაზოთ ეს ყველაფერი და არ გჭირდებათ სხვადასხვა ბანკებთან ინტეგრაციები და ბევრი ტექნიკური მოდულების გამოყენება. თუმცა შესაძლებელია თუ რა ძალიან ინდივიდუალურად ითხოვს მერჩანტი, რომ მე არ მინდა ამდენი ნაბიჯი ანუ სტეპი გავიარო, ხდება ინდივიდუალური კასტომიზაცია და მაგალითად დაჭერის შემდეგ ავტომატურად გადადის ბანკის გვერდზე და შეყავს მონაცემი. აი აქ პირველ გამომსვლელს ძალიან აქტიურად ახსენებდა PCI compliance, რომელიც არის საბანკო ბარათების შენახვის სტანდარტი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი, რომელზეც ახლა Unipay მუშაობს და წლის ბოლოს დავაანონსებთ Unipay checkout-ის V5 ვერსიას, ანუ მეხუთე თაობის checkout-ის პლაგინებს, რომელიც უკვე საშუალებას მოგცემთ ყველანაირი გადამისამართების გარეშე თქვენი USAID-ზე შეიყვანოთ ბარათი, დაიმახსოვროთ ბარათი, მართოთ subscription-ი, გააკეთოთ ავტომატური charging-ი და არანაირი მესამე თუ მეოთხე ნაბიჯი არ დაგჭირდებათ, მაგრამ ამას ძალიან დიდი შრომა ჭირდება, ძალიან ბევრი რეგულაცია ეროვნული ბანკის მხრიდანაც და ვცდილობთ, რომ ამ წლის განმავლობაში ეს რესურსები დავახარჯოთ მაქსიმალურად, რომ უკვე მომავალ წელს მერჩანტებს ამის შესაძლებლობა გქონდეთ. მარტივი არ არის ყოველ შემთხვევაში. გასაგებია, კობა, დიდი მადლობა. ეხლა უკვე რაღაცა უფრო გენერალ ზოგადი ასე ვთქვათ კითხვები წამოვიდა, მე მგონი, მაგალითად კითხვა გვაქვს, რომ აინტერესებს რომელიმე პლატფორმას თუ აქვს საშუალება, რომ მომხმარებელმა თავად შექმნას კონკრეტული პროდუქტის დიზაინიო. მაგალითად არსებული პროდუქტებიდან გააკეთოს არჩევანი და თავის დიზაინით შექმნას კონკრეტული პროდუქტი, იქნება ეს მაისურის ბრენდება, ბლოკნოტის დიზაინი თუ სხვა. არ ვიცი ეს კითხვა უკვე ვისთან არის კონკრეტულად, მაგრამ შეგვიძლია პასუხი გავცეთ თუ ვინმეს გვაქვს მე შემიძლია ძალიან მარტივად უპასუხო, იმიტომ რომ იგივე მაგალითად დესკის შემთხვევაშიც ამის საშუალება Shopify-სთან მიმართებაში შეიძლება საშუალება გქონდეს. Unishop-თან მიმართებაში ეს ამის საშუალება ლიმიტირებულია, იმიტომ რომ Unishop-ი თავსებადი არის მცირე ზომის, ასე ვთქვათ, ლენდინგის მიმართულებით. Desks აქვს სრულფასოვანი დიზაინის მართვის შესაძლებლობა. ყველა დეტალი შეგიძლიათ სტილის, ქართული ფონტის, მოდულის, გვერდის, ჭრდილის, გრადიენტის, აი ნებისმიერი თემა თუ რამე შეგიძლიათ პროგრამირების კუთხით წარმოიდგინოთ დიზაინში რა შეიძლება გააკეთოს, დესკი ამის საშუალებას მოგცემთ. და არ არის აუცილებელი რომ იყოთ დეველოპერი და გქონდეთ ტექნიკური ცოდნა. ანუ იმდან ინტუიტიურია ეს ვთქვათ დილაკები და ხელსაწყოები, რომ ძალიან მარტივად შეძლებთ აწყობას. დიდი მადლობა. ახლა კიდე ორი კითხვა არის, ვთქვათ, უფრო ზოგად ვიტყვი, იმიტომ რომ open cards-ზე და
პრესტაშოპზე ერთი-ორი სიტყვა რომ გვითხრათო გამოცდილება, მოქნილება და პლუსები და მინუსები. არ ვიცი რამდენად გამოვა ერთი-ორი სიტყვით, მაგრამ თუ იმას გაქვთ საშუალება და არ ვიცი, შეიძლება მე ვისაუბრო გაუჩერებლად, იმიტომ რომ 2010 წლიდან მეც არაფერს არ ვაკეთებ გარდა ელექტრონული კომერციისა და ონლაინ გადახდების, ასე ვთქვათ, აღორძინებისა, რასაც ვცდილობ სულ რომ შევქნათ. ძალიან ბევრი პლატფორმა შეიძლება გამოტოვეთ დღეს, open cart-ი, არ არის ხელწამოსაკრავი ძრავა და ძალიან მარტივად ბევრ რაღაცას გააკეთებთ. მანდაც უპასუხოდ არის წარმოდგენილი ონლაინ გადახდები და შეგიძლიათ ჩაინტეგრიროთ. პრესტაშოპი ესპანური ძრავი არის, ძალიან პოპულარულია ევროპაში, ძალიან მოქნილია, საკმაოდ მძლავრია, თუმცა ისეთი მძლავრი არა მაგალითად როგორც კომერცი, იმიტომ რომ გაცილებით მეტ შესაძლებლობას მაგალითად კომერცი იძლევა, თუმცა პრესტაშოპსაც თავისი დადებითი მხარეები აქვს. ეხლა ბოლო ვერსიები რაც განაახლეს, საკმაოდ მოქნილია, სისწრაფე გაუმჯობესდა და ძალიან ბევრი პარამეტრები დაამატეს იქიდან გამომდინარე, რომ ევროპის ბაზარზე სამ ძირითად ბრენდთან მიდის კონკურენცია, ეს არის პრესტაშოპი ევროპის რეგიონში უფრო ასე ვთქვათ, შუა ევროპაში BigCommerce და Shopify, რომელიც პრეტენზიას აცხადებენ, რომ ევროპის და ამერიკის ბაზრებზე ისინი არიან ლიდერები. Wix-ი ზოგადად რჩება რაღაც ისეთი გამოყოფილ პლატფორმად, მაგრამ ძირითადად ასე ვთქვათ, მაინც მცირე ბიზნესებისთვის. დიდი მადლობა. ესე იგი, მოდი UniPay refund-ზე თუ შეგვიძლიათ ინფორმაცია მოგვეწოთ. მოდით, იცი რა ვქნათ, დავპირდეთ ჩვენს მსმენელს, ასე ვთქვათ, და იმ ადამიანს, ვინც არ ჩვენთან არის და ხა გვიყურებს, რომ მაქსიმალურად შევეცდებით მათ კითხვებზე რაღაცნაირად პასუხი გავცეთ დღეს. მე ერთი კითხვა მაქვს, ნინო, აი აქ question and answer-ში შემოდის კითხვები და კითხვებს ვწერ, არ ვიცი, რამდენად იპოსტება, ან მისდით მათ, ანუ შეიძლება რომელიმე გამომრჩეს, მაგრამ აუცილებლად შევეცდები, რომ უპასუხო და თუ თქვენს საჭიროდ ჩავთვლით, რომ ხმოვანი თემით გავცეთ პასუხი სიამოვნებით. კი, აუცილებლად მე ამ ვებინარის შემდეგ უკვე შევთანხმდეთ, როგორ შეგვიძლია ყველა კითხვას ისე გავცეთ პასუხი, რომ არავინ კითხვის გარეშე არ დარჩეს. ხო, თუ გინდათ UniPay refund-ზე და ნელ-ნელა უკვე ჩვენი ვებინარის დავამთავროთ. UniPay-ის refund-ის ფუნქცია, იცით როგორ არის refund-ის ფუნქციას აქვს თავისი მოთხოვნები და თავისებურება, იმიტომ რომ რეალურად აქ ხდება Visa და Mastercard-ის სტანდარტების მიხედვით თანხის ბლოკირებული თანხის მოხსნა და შემდეგ დაბრუნება იგივე გადამყრილის ბარათზე. ჩვენ შემთხვევაში refund-ის ფუნქცია არის გარკვეულ პლატფორმებში, რომელიც ეხლა გვაქვს წარმოდგენილი, ანუ მოგონი 16 პლატფორმის ონლაინ გადახდის პლაგინი არის დაანონსებული. Refund-ი არც ერთ მათგანში არ არის ჩასმული ავტომატურად, მაგრამ შეგიძლიათ მოგმართოთ, შევეცდებით update-ი გაგიკეთოთ, ან ინდივიდუალურად დაგეხმაროთ, არაფერი არ დაგიждდებათ და შესაბამისად შეგიძლიათ refund-იც გამოიყენოთ. უბრალოდ მისი ბიზნეს მოდელიდან გამომდინარე, refund-იდან გამომდინარე, ინდივიდუალურად საჭიროებს ასე ვთქვათ, ჩახედვას თუ მაღაზიას რაში ჭირდება ეს refund-ი. და აქაც ეს მარტივად არ კეთდება ქართული, ასე ვთქვათ, საბანკო რეალობიდან გამომდინარე. გასაგები ეკო, ძალიან დიდი მადლობა. ხო, ხე კიდევ ერთხელ მეც ესეთ ასე ვთქვათ მომწერეს და რომ ვუთხრა ჩვენს წევრებს და მსმენელებს, რომ ნამდვილად არ იკარგება არც ერთი კითხვა და ყველა კითხვას ნამდვილად ვცდილობთ, რომ გავცეთ პასუხი და მათ გაუგზავნოთ, ასე რომ ყველას რაც დღეს რა კითხვასაც ვერ გავეცეთ ვერბალურად პასუხი, აუცილებლად მოგწერთ წერილობით, Facebook-ის ან მეილის საშუალებით. მე მომხსენებლებთან გადავალ, ვინმეს ხომ არ გაქვს რამე შეკითხვა ერთმანეთთან, ან რამე კომენტარი შეგვიძლია გავაკეთოთ, გვაქვს დაახლოებით 2-3 წუთი. გასაგებია, მე მგონი ყველაფერი ცხადია, მოდით მაშინ ნელ-ნელა დავამთავროთ. აი ერთი კითხვით დავამთავრებ, რომ ერთი ადამიანი გვწერს არ მესმისო, კარგად ბევრი ტერმინია და იქნებ ესე მარტივად პირდაპირ მითხრათო ეფექტურად რა უნდა გამოვიყენო, რომ ჩემი წარმოებული ნატურალური ღვინო გავყიდო და გავაცნო ელექტრონული კომერციის ინსტრუმენტების გამოყენებით, თუ ამაზეც ხო, შენ უნდა უპასუხო უფრო მეტად, იმიტომ რომ ყველას მოგვისმინე და შეიძლება რაღაცა ერთი აარჩიე, რომელიც უფრო კარგი იყო. არ ვიცი, მოდი ამასაც თქვენ მოგანდობთ ნამდვილად. მოდი დავაკავშიროთ ერთმანეთს და თუ ანუ რამდენიმე პლატფორმა. კი გამგვაჩვენა თავისი ღვინის გაყიდვა როგორ ხდება Wix-ზე აწყობილ. მეც ღვინის აწარმო მაქვს მცირე და შესაბამისად დავაწყე Wix-ზე და site 123-ზე ჩემი
გვერდები. ხო, ისე სხვათა შორის, აი ერთი კითხვა მაინც მაქვს გიორგისთან, ლოცკისთან. რეალურად თქვენი გამოცდილებიდან ორი თემა იკვეთება, ხო? ერთი ვიქსი, რომელიც ასე თუ ისე მოქნილი აღმოჩნდა თქვენთვის, რომ მასში ყველაფერი აგეწყოთ და გაგემარტივებინათ და თუ იქაც UNIFACE ონლაინ გადახდები ნახეთ ჩართული ესეც ნუ ალბათ ონლაინ მაღაზიისთვის ტოპ გადაწყვეტილება არის რომ მას payment-ი კონდეს ხო გარდაუვალია მაგის გარეშე აზრი არ აქვს რას გასტარტავ და დაუშვათ იქ UNIFACE წარმოადგენელია ამან მოგცათ საშუალება გაგეყიდათ აი იგივე website 1 2 3 შემთხვევა რო ავიღოთ და მე ხა უფრო დესკიდან გამომდინარე გეკითხებით რამე ისეთი ხელშემშლელი ფაქტორები იყო რამაც დაუშვათ ქართულ ფონდთან ან სხვა თემებთან ხელი შეგიშალოთ თუ მარტივად მოიდგეთ ყველაფერი და ყველაფერი ისეთი site 1 2 3-ზე ამბობთ თუ site 1 2 3-ზე site 1 2 3 არის ძალიან მოქნილი იმ თვალსაზრისით რომ ძალიან მარტივად კეთდება ყველაფერი მე რატო გადავწყვიტე თავი და რატო გავაკეთე იმიტომ რომ მე საქართველოში ღვინოს არ ვყიდი პრაქტიკულად უბრალოდ ჭირდებოდა რომ მქონოდა პრეზენსი და ყოფილიყო ინფორმაციის დონეზე, ვიღაცას დროს ძირითადად უფრო უცხოელები არიან, იმიტომ რომ ექსპორტზე გამაქვს და უცხოელები არიან ჩემი მომხმარებლები, გვერდიც ინგლისური ენაზე მაქვს მაგისთვის გაკეთებული და ფასების დოლარში მაქვს მითითებული. შესაბამისად აი ეს ინტეგრაცია იმაზე რომ თქვა გადახდის სისტემა იქნებოდა თუ არ იქნებოდა ეს არ იყო ძალიან დიდი ესეთი კრიტიკულად მნიშვნელოვანი ჩემთვის და ლარი იქნებოდა იქ თუ არ იქნებოდა ამასაც დიდი მნიშვნელობა არ ჰქონდა შესაბამისად მაგიტომ გადავწყვიტე უფრო site 1 2 3-ზე იმიტომ რომ სულ რაღაცა ალბათ 15 წუთში გავაკეთე ეს ვებგვერდი იმდენად მარტივი შესაქმნელი არის Wix-ზე უფრო უკეთესად შეიძლება ყველაფრის კეთება მაგრამ ცოტა უფრო მეტ დროს მოითხოვს. მე უბრალოდ მე ერთადერთი რაც ასე ვთქვათ, აი იგივე Wix-თან როდესაც რაღაც გარკვეულწილად გამოცდილება უგროვდება, ხშირად გაწყდება ბიზნესი ესეთ პრობლემას, რომ აი თავიდან ძალიან ლამაზია ის საიტები, რომელიც წერენ, რომ შემოდი, აი ხა შენ გახსნი მაგარ საიტს, ზუსტად 5 წუთი გინდა მესიჯებს ამაგრა გესვიან და აი ესეთი მაგარ დამუხტული ხარ რომ შეხვალ და 5 წუთში მართლა საიტს გააკეთებ და ეს რეალურად ხო არ ხდება აი ეს მინდა რომ დამსწრე ასე ვთქვათ ჯგუფმა კარგად გაიაზროს რომ მან მნიშვნელოვანი იქნება და თქვენი პრაქტიკაც მაინტერესებს რა იმიტომ რომ რეალურად შეეხეთ მან ყველაზე მნიშვნელოვანი არის კონტენტი და ესეც თქვით ხო ის რასაც აი პირველი მომზადება კონტენტის თვალსაზრისით მე მოგცემ საშუალებას რომ ნებისმიერი ტიპის ესეთი პლატფორმა კარგად გამოიყენო. მომზადებელი სადაც არ უნდა შეხვიდეთ, რომელ პლატფორმაზეც არ უნდა შეხვიდეთ, კატასტროფა შედეგი იქნება ყოველთვის. ესეთი პლატფორმა ეთებ თუ იცი რაც კინა. ვებლიუმი არის ეგეთი კიდევ უკრაინული პლატფორმა შედარებით ახალია. ანუ ეთნიკურ მაკართონმა გააკეთა ერთმა, ხო საინდვის სამ ტემპლეიტ მონსტერი ვინც გააკეთა იგივე ხალხის გაკეთებული. პრინციპში რაღაცები საინტერესოა. მე მაქვს ესეთი კითხვა ყობა, ანუ მარტო ქართულ ბაზარზე ორიენტირდებით, ამით თუ რამე სხვა ბაზრებზეც ხარ წარმოქმნილი რა როგორც ესე. არა, ჩვენ რეალურად მოქმედებთ საქართველოში ეროვნული ბანკის ასე ვთქვათ რეგულაციის ქვეშ. ეს UNIFACE-დან გამომდინარე და შესაბამისად რაც ეხება უკვე UNIFACE-ს, იმიტომ რომ ის უზრუნველყოფს თითქმის payment-ების ან ონლაინ გადახდების ამ core-ის განვითარებას, გამოდის რომ ქართული რეგულაციის ქვეშ ორიენტირდებით, მაგრამ ჩვენი კომპანიები, რომლებიც ევროპაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში გვაქვს და ფუნქციონირებთ, ის ძირითადად ორიენტირდება უცხოური ბაზრებისთვის. ეხლა რეალურად შეიძლება ამ თემას არ ეხება, მაგრამ ჩვენი გამოცდილება e-commerce-ში არის ძალიან ფართო და ვთქვათ გაშლილი და ეხლა იწყება რაღაც საუბრები, რომ მაგალითად როგორ გავყიდო Amazon-ზე, როდესაც ამის პრაქტიკა ჩვენთან არის, მაგრამ ჯერ კიდევ არ არის მზად ქართული ბაზარი ესეთი თემებისთვის. აი ესეთ ნაწილებში უფრო ორიენტირდებით უცხოურ ბაზრებზე და ქართულ ბაზრებზე უფრო შეიძლება payment-ებს და მათ ხარდაჭერას, რომ ელექტრონული კომერცია ამოიქაჩოს, ასე ვთქვათ. ოკეი, ძალიან დიდი მადლობა. მოდი ყველა მომხსენებელმა მადლობა გადავუხადოთ, იმიტომ რომ ჩვენი ვებინარი ძალიან საინტერესო იყო. მე მგონი დაგვეჩაგრა პირველი გამომსვლელი, რომელმაც მაგენტა წარადგინა.
გრუპში ვილაპარაკოთ და ანუ დაპოსტებთ SG-ზე სხვაზე და პატარა ლაივიც შეიძლება შიქ ანუ გრუპში გავაკეთოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეკითხვებია და მე მგონი ასე ვთქვათ თქვენს პლატფორმაზეც მოთხოვნა და არის და კითხვები შესაბამისად რავი გაუზიაროთ მაგალითად ერთმანეთს. შეგვიძლია მოგეთ ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს, ჩვენ ყველა მონაწილეს, მომხსენებელს, ნამდვილად საინტერესო მეოთხე ვებინარი გამოგვივიდა და ამ პროექტის ფარგლებში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ დაგვჭა ერთი ვებინარი ჩასატარებელი, რომელიც იქნება შემდეგ პარასკევს. ამაზე ინფორმაციას რა თქმა უნდა ყველა წევრი მიიღებთ. და შემოგვერთით შემდეგ პარასკევსაც მეხუთე ვებინარზე და ყველა იმ კითხვას, რომელსაც დღეს პასუხი ვერ გავეცით ვერბალურად, აუცილებლად მოგწერთ პირადად. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა და მე მგონი ეს შუალედურ ლაივსაც თუ გავაკეთებთ, კარგი იქნება, იმიტომ რომ უშუალოდ ვფიქრობთ, ვისთანაც დაინტერესება არის და მონაწილეებს ვთხოვთ, რომ ამ შეკითხვები გაქვთ, ან რაღაცა პოსტები დაპოსტ, ან ცენზურა არ აქვს, ყველაფერზე შეიძლება ლაპარაკი, რამე კითხვებით ან საბოლოო ჯამში სადაც 400 ადამიანს ცოტა მეტი არის და ყველას რაღაც საკითხები გვაქვს ერთმანეთთან რაღაც გვაინტერესებს. შესაბამისად დაპოსტის გრუპიც მაგიტომ არის, რომ თქვენ შეკითხვებს პასუხები გაეცს. დიდი მადლობა. ჭიდრო დაწერს. მადლობა. ეგეს ამონდებით, ყველას მადლობა. კარგად. მადლობა. ნახვამდის. ნახვამდის სასიამოვნო იყო ყველა. ჩვენთვისაც.